რას ითვალისწინებს მომავალი წლის ბიუჯეტი პენსიონერებისთვის, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, დევნილებისთვის და ჯანდაცვის უზრუნველყოფისთვის. ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა, შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილე გიორგი წოწკოლაური ბიუჯეტის სოციალური ვალდებულებებისა და პროგრამების შესახებ. პირისპირ შეხვედრა 12 წლიანი პაუზის შემდეგ. რა კითხვები აქვთ დეპუტატებს დავით ზალკალიანთან, რომელიც სერგეი ლავროვს ნიუ-იორკში დახურულ ფორმატში შეხვდა. ნოდარ ჩაჩუა კვირის ერთ-ერთი მთავარი თემის შესახებ. როგორი იქნება საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტი, რომლითაც საარჩევნო სისტემა იცვლება. ნათია ქენქაძე საყოველთაო განხილვების შედეგების შესახებ. პოლიტიკური იდეოლოგიის კრიზისი და დემაგოგია. ნუკრი შოშიაშვილის საავტორო ხედვა. მოგესალმებით, დღეს სამშაბათია, ზუსტად საღამოს 11-ის ნახევარი, რაც ნიშნავს იმას, რომ თქვენ პირდაპირ ეთერში უყურებთ პოლიტიკურ თოქ-შოუს თავისუფალი ხედვა, რომელსაც ჩემთან ერთად წაუძღვებიან ჩემი კოლეგები, პოლიტოლოგი ბაქარ ბერეკაშვილი, სოციოლოგი სანდრო ცაგარელი, მე მათე კაპიცინაშვილი ვარ. დღეს გადაცემის ფარგლებში შევეხებით არაერთ მნიშვნელოვან თემას, რომელიც დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ბოლო კვირის განმავლობაში. ჩვენი გადაცემის მთავარი სტუმარი კი გახლავთ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა, შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილე ბატონი გიორგი წოწკოლაური, რომელთან ერთადაც ჩვენ ვისაუბრებთ ამ უწყებაში დაგეგმილი რეფორმებისა და ცვლილებებისა და გამოწვევების შესახებ, რომელიც თქვენს ყოველდღიურობაზე მნიშვნელოვან გავლენას ახდენს. მანამდე კი სანამ სტუმართან გადავალთ, ჩვენ ტრადიციულად მიმოვიხილავთ ბოლო დღეების განმავლობაში გახმაურებულ პოლიტიკურ ნიუსებს, რომელსაც გარკვეულად დიდი რეზონანსი ჰქონდა ბოლო დღეებში. ერთ-ერთი ასეთი საკითხი გახლდათ მაგალითად ის, რომ გაეროს გენერალური ანსამბლეის 74 სესიის ფარგლებში შვეიცარიის კონფედერაციის ინიციატივითა და ორგანიზებით გაიმართა საკმაოდ მაღალი დონის შეხვედრა რუსეთის ფედერაციის საგარეო საქმეთა მინისტრ სერგეი ლავროვსა და საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრ დავით ზალკალიანს შორის. ამ საკითხთან დაკავშირებით ჩაგურთვება ჩვენი ჟურნალისტი ნოდარ ჩაჩუა, რომელიც მოგვიყვება იმის შესახებ, თუ რა პოლიტიკური გამოხმაურებები ჰქონდა ამ შეხვედრას ქართულ პოლიტიკურ ელიტაში. ნოდარ, თუ გესმის ჩვენი. დიახ, მოგესალმებით. საღამომშვიდობისა, ლავროვისა და ზალკალიანის შეხვედრა ქართული და რუსული პოლიტიკური დღესდღეობის ერთ-ერთი აქტუალური თემაა, უკვე მეორე კვირა. სულ ცოტა ხნის წინ მაგალითად გავრცელდა დიმიტრი პესკოვის განცხადება აღნიშნულ შეხვედრასთან დაკავშირებით. იგი რუსული პოლიტიკის ერთ-ერთი გავლენიანი წევრია და ასევე პუტინის გარემოცვასთან საკმაოდ დაახლოებული პირი. იგი იმ შეფასებებს, რომელიც ბოლო პერიოდის განმავლობაში, ბოლო დღეების განმავლობაში სწორედ რუსი და ქართველი პირველი დიპლომატების პირისპირ შეხვედრასთან დაკავშირებით გაკეთდა, უწოდებს ისტერიკას და არაადეკვატურს. დავარაუდოთ პესკოვის ამ განცხადებას, რომელიც სულ რამდენიმე საათის წინ დღის მეორე ნახევარში გავრცელა სააგენტო РИА Новости, მოყვება ხვალ უკვე შეფასებები და ერთ-ერთი აქტუალური თემა იქნება ქართულ პოლიტიკაში და შეფასებები მოყვება როგორც ქართული პოლიტიკური ისტაბლიშმენტის, ასევე სხვა პოლიტიკოსების მხრიდანაც. რაც შეეხება მთელი კვირის განმავლობაში, ეს თემა როგორც უკვე გითხარით არის ერთ-ერთი მთავარი თემა და იგი არ კარგავს აქტუალობას. მაგალითისთვის თუ ვიტყვით ამ თემასთან დაკავშირებით, როგორც საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა, ასევე რუსეთის პირველმა დიპლომატმაც რამდენჯერმე გააკეთა განმარტებები, ასევე საქართველოსა და რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროებსაც მოუწიათ ამ თემაზე ოფიციალური განცხადებების გავრცელება. თავად შეხვედრის ფორმატთან დაკავშირებით პრობლემა არ ქონია არც ერთ მხარეს და მათ შორის არც ამ საკითხისადმი რადიკალურად განწყობილ ხელისუფლების ოპონენტებს. ისინი ამბობდნენ, რომ შეხვედრა აუცილებელია და თავად ფაქტი არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, თუმცა ფორმატი, რომ შეხვედრა იყო პირისპირ და მესამე მხარის, ანუ საერთაშორისო ორგანიზაციების ჩართულობის გარეშე, სწორედ ეს არის კრიტიკის მთავარი საფუძველი. რასაც აკრიტიკებენ პოლიტიკოსები, განსაკუთრებით ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან და ასევე ევროპული საქართველოდან. ოპოზიციის ნაწილი კი მიიჩნევს, რომ პირისპირ მოლაპარაკებები არის აუცილებელი და თუკი საკითხი დადგება ასე, რომ მესამე მხარის გარეშე არ შეიძლება შეხვედრა რუსეთის ხელისუფლებასთან, არ შეიძლება პირდაპირ დიალოგი რუსეთთან იმ პრობლემის გადასაჭრელად, რომელიც არსებობს. ამ შემთხვევაში მაშინ საქართველოს საკუთარ სუვერენიტეტზე იტყვის ვარს, ეს არის ოპოზიციის ერთი ნაწილის მოსაზრებები. ამ საკითხთან დაკავშირებით საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი დაბარებულია პარლამენტში 15-18 ოქტომბრის სასესიო კვირაში. მინისტრის საათის ფარგლებში იგი დეპუტატების შეკითხვებს უპასუხებს და სავარაუდოდ დეპუტატების ძირითადი შეკითხვები სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით იქნება.
დიდი მადლობა ნოდარ, ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით გავაგზავნეთ საუბარ სტუდიაში, მაგრამ მადლობა შენ ამ მომწურავი და ვრცელი მიმოხილვისთვის, მეგობრებო. ფაქტია, რომ ეს საკითხი იყო ბოლო დღეების, ბოლო კვირის ალბათ ყველაზე ცხელი წერტილი, ასე ვთქვათ, საკითხი საქართველოს პოლიტიკურ სივრცეში. ერთი მხრივ ნაწილი მოსახლეობის და პოლიტიკური ელიტის ამბობს იმას, რომ ყინული გალღვა და გარკვეული ურთიერთობების, ასე ვთქვათ, დაწყება პოლიტიკურ დონეზე უკვე გარკვეული წარმატებაა, მაგრამ მეორე ნაწილი პოლიტიკური ოპოზიცია, საპარლამენტო ოპოზიცია ამბობს იმას, რომ პრობლემებია ფორმატთან დაკავშირებით და პრობლემებია იმასთან დაკავშირებით, რომ არ შეიძლება შეხვედრა თუ სტრატეგია არ გაქვს. აი ამ მოცემულობაში ბაქა რა სიტყვი მაგალითად შენ რას ნიშნავდა ეს შეხვედრა, რომელიც გარკვეულწილად მოულოდნელიც იყო, იმიტომ რომ ჩვენ იმ დღეს გავიგეთ, თქვა მოსახლეობამ, რომ შეხვედრა იყო დაგეგმილი, რომელმაც გარკვეული პოლიტიკური რეზონანსი გამოიწვია როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ. რას ფიქრობ, როგორ წაადგება ეს შეხვედრა იმ დაძაბულ ურთიერთობას, რომელიც ფაქტია, რომ ჩვენ რუსებთან გვაქვს? რა თქმა უნდა, ცალსახა და ის რომ ეს შეხვედრა შედგა ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოს საგარეო პოლიტიკისთვისაც, არა მარტო თქვათ კონფლიქტების მოგვარებისთვის, იმიტომ რომ საქართველოს ჭირდება, ასე ვთქვათ, გონივრული საგარეო პოლიტიკა და ამ გონივრული და რაციონალური საგარეო პოლიტიკის საწარმოებლად საჭიროა, რომ ასევე ველაპარაკოთ რუსეთსაც და ამას თავად, ასე ვთქვათ, ის დასავლური ქვეყნებიც, ასე ვთქვათ, მოგიწოდებენ ამისათვის, რომელთანაც ჩვენ აქტიური, ასე ვთქვათ, პარტნიორობა და მეგობრობა გვაქვსო. და ახლა ჩვენმა სტრატეგიულმა გააკეთა განცხადება, რომ მიესალმებიან ამ პროცესს. კი, ცხადია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მოლაპარაკებების, ასე ვთქვათ, პროცესი ცხადია უფრო, ასე ვთქვათ, ღირებულია თავის შინაარსით, პოლიტიკურათაც და სხვა კონტექსტებში ვიდრე დაპირისპირების და ასე ვთქვათ აგრესიის, ხო? ეხლა რაც შეეხება იმას უნდა ყოფილიყო თუ არა, მესამე ხარ, მე მგონია, ჩემი აზრით სულ არ არის საჭირო, რომ ეს პირიქით ძალიან კარგი არის, რომ ერთ-ერთზე ხვდებიან საქართველოს მთავრობის წარმომადგენლები, რუსეთის ასევე მაღალი მთავრობის მაღალ ჩინოსნებს, საგარეო საქმეთა მინისტრების დონეზე მათ ლაპარაკობს და ერთ-ერთი უფრო მეტად, ასე ვთქვათ, გაირკვეს, უფრო მეტად, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად, ასე ვთქვათ, დალაგდეს ის საკითხები, რომლის მოგვარებაც არის აუცილებელი იმისათვის, რომ მოხდეს რაიმე ტიპის მომავალში რაიმე კონფლიქტის ესკალაცია. ნუ ცხადია ხა ოპოზიცია, რომელიც თან ამბობს, რომ ვთქვათ, ეს კარგი არის შეხვედრა არის, მაგრამ რაღაცა იქ ეძებს რაღაცა მიზეზებს იქ ფორმატთან დაკავშირებით და შემდეგ ეს უფრო პოლიტიკური სპეკულაციაა. მოკლედ მე ესე მგონია, რომ ეს ნაბიჯი, რომელიც გადადგმული იქნა, არ ვიცი, ან საქართველოს მთავრობის მიერ, ან არ ვიცი, შვეიცარიის, ასე ვთქვათ, საერთო ამაზეც ბევრი სპეკულაციებია, ხო, ვინ გადადგეს ნაბიჯი, არ აქვს მნიშვნელობა, ყველა შემთხვევაში ეს არის ფიქრობ ვარ ძალიან მნიშვნელოვანი, უკვე 10 წელიწადზე მეტი გავიდა, არ ყოფილა ასეთი დონის მოლაპარაკება. პირველი შეხვედრა, როდესაც ამ დონის, მაღალი დონის პირდაპირ კომუნიკაცია შედგა ჩვენსა და რუსეთის ფედერაციას შორის. სანდრო, რას ფიქრობ, როგორ შეცვლის აი ეს პოლიტიკური, ასე ვთქვათ, სტრატეგია, თქვათ, ქართული ოცნების ხელისუფლების, რომელმაც ფაქტია, რომ გადაწყვიტა გარკვეულ პირდაპირ კომუნიკაციაზე გავიდეს. პრინციპში გასაგებია ის, რომ შვეიცარიის ფედერაციიდან, კონფედერაციიდან მოხდა ინიციირება და ორგანიზება ამ შეხვედრის, სხვანაირად შეუძლებელიც იქნებოდა, იმიტომ რომ ჩვენსა და რუსეთს შორის დიპლომატიური ურთიერთობები არ არსებობს, ამიტომ მესამე მხარე წარადგენს ჩვენს ინტერესებს და რუსეთის ინტერესებს ჩვენთან. ქართულ პოლიტიკურ დღის წესრიგში, სადაც საგარეო პოლიტიკის ხაზი რუსეთთან დაკავშირებით არის ძალიან მკვეთრი და მოქმედებს თლიან დღის წესრიგზე. როგორ იმოქმედებს? ჩვენ არჩევნების წინაშე ვართ ახლა, მალე არჩევნების იწყება. მე მგონი ეს ცხელ თემად კიდევ დარჩება. ცხადია, რომ შეხვედრა ორ საგარეო საქმეთა მინისტრს შორის უკვე შეიძლება ჩაითვალოს პოლიტიკურ სიგნალად. ანუ არ შეიძლება ეს შემთხვევით მოხდეს, მაშინ როცა საუბარია მით უმეტეს, ისეთი დიდი ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრი, როგორც არის რუსეთი. და ეს შეხვედრა, როგორც ვიცით, რამდენი თვე მზადდებოდა და ის რომ მოხდა მათ შორის პირისპირ შეხვედრა, უკვე მანიშნებელია იმისი, რომ რუსეთის ფედერაციაც გარკვეულწილად ძალიან რთულია შევაფასოთ ახლა რა დონეზე არის მზად ის წამოვიდა ჩვენთან დიალოგზე, მაგრამ რაღაცა ტიპის დიალოგისთვის, პოლიტიკური დიალოგისთვის მზად არის. ეს შეიძლება იყოს შესაძლებლობა, რომ უფრო ფართო პოლიტიკური დიალოგი შედგეს, მათ შორის იმ საკითხებზე, რომელიც ალბათ ყველაზე მეტად აწუხებს საქართველოს მოსახლეობას და საქართველოს სახელმწიფოს, გულისხმობ ცხადია დევნილებს და ტერიტორიულ მთლიანობას და ასევე იმ ნაწილს საკითხებს ეკონომიკურად დაკავშირებული გარკვეულწილად. რა თქმა უნდა, ეს ალბათ არის ყველაზე, ჩემი შეფასებით, ყველაზე დიდი გარღვევა ბოლო წლების საგარეო პოლიტიკაში. ჯერ შეიძლება ნაადრევი არის ამაზე საუბარი, მაინც რა მოლოდინები შეიძლება გქონდეს, თუმცა ძალიან მეუცნაურო, როცა ჩვენი პოლიტიკური კლასი ამას უფრო განიხილავს როგორც
დიდ წაგებად ან დათმობად, ვიდრე რაღაცა ჩვენს წარმატებად. იმიტომ რომ აშკარა არის, რომ ასეთი ტიპის შეხვედრა ვერ მოხდებოდა იმის გარეშე, თუ არ არის დაგეგმილი როგორც მინიმუმ უახლოესი პერიოდის გარკვეული პოლიტიკური რისკების ურთიერთობების ნორმალიზება რა დონეზე ცხადია საჭიროა რომ გაირკვეს. ამიტომ ვფიქრობ რომ აქ აუცილებელია რომ დავეთანხმო ბაქარსაც რომ პოლიტიკური კლასი ერთადერთი რის გარშემოც ალბათ უნდა გაერთიანდეს არა ის რომ წინააღმდეგობა გაუწიოს ამ ფორმატს ან ურთიერთობას მთლიანად მით უმეტეს არამედ უბრალოდ მოითხოვოს მეტი ანგარიშვალდებულება იმისთვის რომ მოსახლეობა ჩართული იყოს იმ პროცესებში რაც აკავშირებს ანუ ეხლა მიმდინარე პროცესები ჩვენ საგარეო საქმეთა სამინისტროსა და რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს ალბათ ეს არის მთავარი რომ მოხდეს ინფორმირებულობა სხვა ყველა წინააღმდეგობა მგონია რომ მხოლოდ დამაზიანებელი არის ძალიან პრაგმატული აზროვნებით რომ მივუდგეთ ძალიან დამაზიანებელია ჩვენთვის. კი ბატონო. მე მინდა რომ შენის ნებართვით სხვა ასევე ძალიან მნიშვნელოვან თემაზე გადავიდე, როგორც იცით, უკანასკნელი კვირეების განმავლობაში საქართველოში მიმდინარეობდა საკონსტიტუციო განხილვები და ეს მათ შემდეგ მოხდა, რაც მართველი პარტიის თავმჯდომარე ბიზინა იმონიშვილმა განაცხადა, რომ მზად არის მართველი პარტია მხარი დაუჭირო საკონსტიტუციო ცვლილებას, რომელიც გულისხმობს საარჩევნო წესის ცვლილებას, ანუ პროპორციული წესით არჩევნების ჩატარებას. მე ამ საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით მინდა რომ ვთხოვო ჩვენს ჟურნალისტს ნათია ქენქაძეს ჩაგვერთოს და გაგვაცნოს ის სიახლეები და ის პროცესები, რომელიც მიმდინარეობდა ბოლო კვირეების განმავლობაში და რა შედეგზე შეგვიძლია ვისაუბროთ უკვე ან რა მოლოდინები შეიძლება გქონდეს პარლამენტში როგორი შეიძლება იყოს წარმატება ამ ინიციატივის. დიახ, მოგესალმებით. პარლამენტში რომ ეს ინიციატივის ერთ-ერთი ვარიანტი მაინც აუცილებლად წარმატებული იქნება, ამაზე მხარეები უკვე შეთანხმებული არიან. როგორც ცნობილია, ცვლილებების ორი ვარიანტია შესული საკანონმდებლო ორგანოში, ერთი უმრავლესობის მიერ ინიცირებული, რომელიც ითვალისწინებს პროპორციული სისტემით არჩევნების ჩატარებას, ნულოვანი ბარიერის პირობებში ოღონდ კრძალავს ბლოკების შექმნას საარჩევნოდ და გულისხმობს ყველა პარტიის ინდივიდუალურად მონაწილეობას და მეორე ოპოზიციის მიერ ინიცირებული ვარიანტი, რომელსაც მოქალაქეების ხელმოწერები ახლავს, რომელიც გულისხმობს ასევე პროპორციული სისტემით ჩატარებას არჩევნების, მაგრამ ითხოვს ბლოკების დაშვებას იმ პირობით, რომ ბლოკებისთვის დაწესდება 3%-იანი ბარიერი და ამით ისინი ამას ხსნიან იმით, რომ პატარა პარტიებსაც მიეცემათ შანსი და ზოგადად წინასწარ იქნება გარკვეული სურათი თუ რომელი პარტიები ვისთან თანამშრომლობენ, თუმცა ოპოზიციის პოზიცია შეიძლება ითქვას, რომ ამ შემთხვევაში არის უფრო ნაკლებად კრიტიკული, ისინი ამბობენ, რომ იმ შემთხვევაში თუ ქართული ოცნება მათ ვარიანტს არ გაიზიარებს, ისინი აუცილებლად დაუჭერენ მხარს უმრავლესობის მიერ ინიცირებულ კანონპროექტს, რადგან თვლიან, რომ მთავარი არის ამ შემთხვევაში პროპორციული სისტემით არჩევნების ჩატარება და ეს არის ძირითადი მიღწევა, რაზეც ყველა მხარე შეთანხმდა. არასაპარლამენტო ოპოზიციას უფრო ოპტიმისტური მოლოდინები აქვს, ისინი ფიქრობენ, რომ შესაძლებელია ქართული ოცნება დაითანხმონ კონსენსუსზე და საბოლოოდ ერთიანი ვარიანტი შევიდეს უკვე პლენარულ სხდომაზე დასამტკიცებლად. ქართულ ოცნებაში კი ამბობენ, რომ საკონსტიტუციო განხილვების დროს, რომელიც სხვადასხვა რეგიონში ჩატარდა, მათ იგრძნეს მოსახლეობის მხარდაჭერა სწორედ იმ ვარიანტის მიმართ, რომელიც მათ მიერ არის წარდგენილი, ამიტომ ისინი ნაკლებად განიხილავენ, რომ რამე ცვლილება კიდევ შეიძლება შევიდეს, თუმცა ყველაფერია მოსალოდნელი, გამომდინარე იქიდან, რომ პლენარულ სხდომაზე გატანამდე საკომიტეტო მოსმენები უნდა გაიაროს ამ ორივე ვარიანტმა და საბოლოო სახით უკვე შემდეგ ჩამოყალიბდება. იმისთვის, რომ რომელიმე ვარიანტი დამტკიცდეს, მან უნდა მიიღოს დეპუტატების საერთო რაოდენობის 3/4 მხარდაჭერა, რაც არის 113 ხმა და ბუნებრივია ქართული ოცნება ვერ შეძლებს, რომ დაამტკიცოს საკონსტიტუციო ცვლილებები, თუ მას ოპოზიციის მხარდაჭერა არ ექნება. მადლობა ნათია, საინტერესო მოსაზრებებისთვის. აშკარა არის, რომ ნებისმიერ შემთხვევაში რომელი ვარიანტიც არ უნდა გავიდეს პარლამენტში, ეს ძირეულად შეცვლის პოლიტიკურ ლანდშაფტს, მათ შორის პარტიების სტრატეგიას ელექტორატთან მიმართებაში, უახლოესი არჩევნებთან დაკავშირებით, გულისხმობ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებთან. ამ კუთხით მე მგონი შეინიშნება უკვე პირველი ნიშნები იმისა, რომ გარკვეული ელექტორალური დაძაბულობა არის, ყველაზე ნათლად ჩანდა ეს ნაციონალურ მოძრაობასა და ნაციონალურ მოძრაობა ორს ევროპულ საქართველოს შორის. ბაქარ, მაინტერესებს შენი აზრი,
რა კონტექსტში შეიძლება განვიხილოთ არის თუ არა ეს უკვე ოპოზიციურ პარტიებს შორის მზადება საარჩევნო პროცესისთვის და რას შეიძლება რომ ველოდეთ. პირველ ყოვლისა უნდა თქვათ ის რომ რა თქმა უნდა ამ საკონსტიტუციო ცვლილებებით რაღაც პოლიტიკური დემოკრატიის ასე ვთქვათ კონტექსტში გარკვეულ სარგებელს იღებს სახელმწიფო იმისგან რომ მაგალითად პროპორციული სისტემა და ამას მიმატებული კიდე ნულოვანი ეგრეთ წოდებული ნულოვანი ბარიერის დის მაღალ პოლიტიკურ რეპრეზენტაციას სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფების მაგრამ მეორე მხრივ დემოკრატიას ყოველთვის ახასიათებს თავისთავად სვერპლი უნდა შეიწიროს სხვა სვერპლი და ჩვენთვის ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი სვერპლი არის ეს არის განვითარების საკითხი იმიტომ რომ რაც უფრო მეტია პოლიტიკური რეპრეზენტაცია, რაც უფრო მეტია ბევრი პოლიტიკური ჯგუფები წარმოდგენილი, მით უმეტეს ჩვენაირი სუსტი გამოცდილების მქონე დემოკრატიულ ქვეყნებში გაზრდის უფრო შეიძლება შექმნას უფრო მეტ კრიზისული მდგომარეობა, გადაწყვეტილებების მიღებისთვის, გაჭიანურებული მდგომარეობა, რაღაცა ქაოტური კონსენსუსის კულტურა ჩვენში არ არის და ეს კონსენსუს და კომპრომისის პროცესიც გართულდება და ეს უნდა ვიცოდეთ, რომ თლად ასე ვთქვათ, შეიძლება სასარგებლო იყოს დემოკრატიისთვის, მაგრამ ძალიან მე ვერ ვიტყვი რომ საზიანოა, მაგრამ სარისკო არის განვითარებისთვის და ეს დამოკიდებული იქნება როგორ იმუშავებს ხელისუფლება და ოპოზიცია ერთობლივად თუ გამონახავენ რაიმე საერთო წერტილებს მაგრამ მე რაღაცა ოპოზიციას როცა ვაკვირდები ოპოზიციის ქცევას რიტორიკას მათ ასე ვთქვათ რეფლექსიებს ოპოზიცია არ არის ასე ვთქვათ ამ ამჩება ასე ვთქვათ შტაბეჭდილება რომ ამ სისტემის გამოყენებით ოპოზიცია შეძლებს რაღაცა ჩაერთოს ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში რაღაცა ასე ვთქვათ სასარგებლო ასე ვთქვათ რამე სარგებელი მოიტანოს ის შეიძლება რომ რაღაცა ყოველთვის გამოიყენოს რაღაცა თავისი მიზნებისთვის და შეიძლება რაღაც მომენტში ოპოზიციასაც კი აწყობდეს რომ ასეთმა სისტემამ ხელი შეუწყოს გადაწყვეტილებების მიღების პროცესის გაჭიანურებას და მერე ეს დაბრალდეს ასე ვთქვათ ხელისუფლებაში და არა დაგისვა მაგალითად მე მესმის განვითარებასთან დაკავშირებით, იმიტომ პროცესი გადაწყვეტილების მიღების პროცესი გაიწელება და ასე ვთქვათ ერთგვარად ის ინერცია, სწრაფი ინერცია პოლიტიკური პროცესზე შენელდება. მე მესმის, მაგრამ მეორე მხრივ თავარი ასე სარგებელია მათ შეიძლება მოიტანოს ამ ნულოვან ბარიერმა და პროპორციულმა სისტემამ არის ის, რომ სტაბილურობის მომენტი, ვთქვათ ის, რომ ვთქვათ საზოგადოების თითქმის ყველა ჯგუფი მეტნაკლებად ვისაც შეუძლია ორგანიზება და გარკვეული ასე ვთქვათ წარმომადგენლობითობის პრინციპის შექმნა საზოგადოებაში, ის მეტნაკლებად თავმოყრილი იქნება. ნებისმიერი გავლენის მქონე, დიდი გავლენის მქონე ჯგუფი შანსი არის იმისა, რომ მოხვდეს პარლამენტში. ეს ერთი მხრივ ვთქვათ ეს პლუსი ამას ის აქვს, რომ სტაბილურობის განცდას შეუწყობს ხელს, განცდის გაჩენას შეუწყობს ხელს. კი, გეთანხმები, ამიტომ არ ვამბობ, რომ ცალსახად ამას თავისი ასე ვთქვათ ნაკლოვანებები აქვს, თავისი უპირატესობები და ეს გეთანხმები, რომ ერთ-ერთი უპირატესობაა. იმელის პარლამენტი შეიძლება განმეორდეს. ხო, არის ამისი რაღაცა ასე ვთქვათ საშიშროება, თითქოს მის მერე რაღაცა უფრო გაიზარდა ქართული პოლიტიკური ცხოვრება და ადამიანებმა, რომ თითქოს დღეს სხვანაირი ტიპის პოლიტიკური კლასია, მაგრამ ამაში თლად დარწმუნებული არა ვარ, იმიტომ რომ შეიძლება ესთეტიკურად რაღაცა პოლიტიკური მანერები დახვეწეს, მაგრამ შინაარსობრივად გონია რომ მაინც კონფლიქტი და კრიზისის მატარებლები არის ქართული პოლიტიკური კლასი, მაგრამ ის რა თქმა უნდა არის ძლიერი არგუმენტი, ცხადია რომ ასე ვთქვათ, რაც შეიძლება დაამტკიცონ ამ მთავრობის პრინციპში ხელისუფლების არგუმენტი, რაც არის გასაგები რომ დაამტკიცონ პარტიებმა, რომ ისინი იმსახურებენ ასე ვთქვათ პარლამენტში მოხვედრას, ხო? ალბათ აუცილებელი ეტაპი არის დემოკრატიული ქვეყნის მშენებლობის ეს კონსენსუსის პრინციპზე დაფუძნებული პარლამენტის და მთავრობის ჩამოყალიბება. ნახოთ რამდენად წარმატებულად გამოგვივა, მაგრამ რა გარკვეულწილად მე მგონი აშკარად ჭირდებოდა 30 წლის თავზე ასეთი ტიპის უფრო ფართო რეპრეზენტატულობის მქონე პარლამენტის შექმნა და ამიტომ მე ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესო იქნება პროცესის და შედეგებიც. ნუ ამ თემას შეგვიძლია ასე ვთქვათ პარტიული ცხოვრების თემას გავყვეთ და პოლიტიკური და პარტიული ცხოვრების თემას გავყვეთ და ვიცით რომ ესე იგი ევროპულ საქართველოსა და ნაციონალურ მოძრაობას შორის მას შემდეგ რაც მათ შორის მოხდა გარკვეული ასე ვთქვათ დიდი სქიზმა, კიდე ასე ვთქვათ ეს განხეთქილებების პროცესი, ასე ვთქვათ რაღაც კიდე უფრო ახალ და ახალ ეპიზოდებს იჩენს და ერთ-ერთი ეპიზოდი ახლა ხანს კიდევ გაჩნდა ახალი ასე ვთქვათ დაპირისპირების ველი, როდესაც მიხეილ სააკაშვილმა ასე ვთქვათ თითქოს თავისი თავი წარმოაჩინა როგორც რაღაცა ნამდვილ ქრისტიანად, ხოლო ნუ გიორგი ბოკერია წარმოაჩინა როგორც ანტიქრისტიანად და ასე შემდეგ. ნუ ახლა ეს ბოკერია სააკაშვილის დაპირისპირება ჩვენთვის და მაყურებლისთვის ცხადია თლაც საინტერესო არ იქნება ამ ადამიანს შორის ეს არც მორალური პოლემიკა მიდის და არც იდეოლოგიური, ეს უფრო სხვა თემაა და აი რას ვფიქრობთ თქვენ საერთოდ რატო მოხდა ეს განხეთქილება ამ ასე ვთქვათ თვითონ ნაციონალური მოძრაობაში რა იყო განხეთქილების მიზეზი თქვენ როგორ ხედავთ ამას და ეს რაღაცა თან რასთან იყო დაკავშირებული უფრო ძალაუფლებისათვის ბრძოლის ამბავიან მე ესე ვფიქრობ მაგალითად არ ვიცი თქვენ როგორ
ფიქრობთ? მე ვიტყოდი რას, რომ ორი შესაძლო საფუძველი შეიძლება არსებობდეს იმისა, თუ რაც საფუძვლად უდევს ამ განხეთქილებას. ერთი შეიძლება იყოს იდეოლოგიური, ნამდვილად თქვათ, აი ხა გაიღვიძა თქვათ მიხეილ სააკაშვილში კონსერვატიულმა ასე თქვათ დამოკიდებულებებმა და ასე თქვათ რელიგიურმა დამოკიდებულებებმა. და მეორე შეიძლება არსებობდეს სტრატეგიული საკითხი. თქვათ პარტიული გაძლიერებისთვის გარკვეული სტრატეგიული მოქმედება, რომელიც მას გარკვეულ ბენეფიტებს მოუტანს. მაგრამ საინტერესო რა არის? საინტერესო არის ის, რომ ეს მთელი პროცესი უნდა განვიხილოთ მთლიან კონტექსტში, მთლიან პოლიტიკურ კონტექსტში, რომელიც ბოლო პერიოდში საქართველოში ადგილი აქვს. თუ ჩვენ შევხედავთ არაერთი საერთაშორისო ორგანიზაციის, მათ შორის NDI-ის ბოლო კვლევებს, ჩვენ ვნახავთ, რომ გარკვეული შემცირება აქვს მნიშვნელოვანი შემცირება აქვს ასე ვთქვათ ხარდამჭერებში მართლ პარტიას, მაგრამ უფრო მეტი შემცირება აქვს ასევე ოპოზიციურ პარტიებს და მართველი პარტიისადმი დამოკიდებულება მცირდება, მაგრამ ეს ადამიანთა ჯგუფები არ მიდის ოპოზიციური პარტიებისადმი, არამედ ისინი მიდიან გადაუწყვეტელ ადამიანთა კატეგორიაში, ხო? რაც გვაფიქრებინებს იმას, რომ ეს არჩევნები 2020 წლის არჩევნები მოსწონს ეს ოპოზიციას თუ არ მოსწონს ოპოზიციას, ჩემი ანალიზით, იქნება ბრძოლა მათთვის ეს იქნება ბრძოლა არაპირველი ადგილისთვის. არამედ ვინ იქნება ნომერ მეორე პარტია. შესაბამისად, ბრძოლა ნომერ მეორე პარტიისთვის გარკვეული დღის წესრიგის წინაშე აყენებს იმ პარტიას, რომელიც დღემდე ამბობს, რომ ნომერ პირველი ოპოზიციური პარტია. ხო, შესაბამისად, თუ მას მხარდამჭერები აკლდება და ეს მხარდამჭერები არ მიდის ოცნებიდან წამოსული მხარდაჭერი, ოცნებაზე გაბრაზებული მხარდაჭერი არ მიდის ნაციონალურ მოძრაობასთან. მას სჭირდება გარკვეული ტაქტიკური და სტრატეგიული, ასე ვთქვათ, მოქმედებები იმისთვის, რომ გარკვეული ეს ადამიანთა ეს კატეგორია მიიმხროს, ხო? და შესაბამისად მე მგონია რომ წმინდა ტაქტიკური მოქმედება იყო, რომელიც არაერთხელ გაუკეთებია მიხეილ სააკაშვილს და არა იმდენად იდეოლოგიური, ხო? იმიტომ რომ იდეოლოგიურ, ასე ვთქვათ, იდეოლოგიურ მოქმედებას გარკვეული საფუძვლები ჭირდება, გარკვეული პრაქტიკები ჭირდება, რომ შენ დააჯერო, შენი ასე ვთქვათ ამომრჩეველი ან მოსახლეობა აუდიტორია, რომ შენ ნამდვილად ამ იდეურ ფასეულობებს ატარებ, ხო? რაც ჩვენ ამ მიმართულებით ნაკლებად გვახსოვს ნაციონალური მოძრაობის აქამდე არსებული პრაქტიკებიდან, ხო, მისი მართლობის პერიოდიდან. ხო, შესაბამისად, მე ეს განხეთქილება წმინდა ტაქტიკური და სტრატეგიული მგონია, ვიდრე სტრატეგიული ნაბიჯი მგონია მისი გადმოსახედიდან, ვიდრე ის რომ მასში ასო ფასეულობებმა ახალმა ფასეულობებმა ეჩინა თავი. კი ბატონო, სანდრო, შეიძლება ბოლო პასაჟში დავითანხმები მათ ეს ნახევრად ხუმრობით ვიტყვი, რომ წინა ეთერში რჩევა მივეცი ევროპულ საქართველოს, რომ რამე ფუნდამენტურ პრინციპში უნდა ჩანდეს განსხვავება იმისთვის, რომ მოსახლეობამ დაინახოს, რომ სინამდვილეში ეს მართლა არანაციონალური მოძრაობა ერთი და არანაციონალური მოძრაობა ორი არის. ფიქრობ, რომ სამწუხაროდ ვერ გაიზიარეს როგორც ჩანს უფასო რჩევა, იმიტომ რომ ეს დაპირისპირება, რაზეც შენ ვკითხე, აშკარად უფრო ტაქტიკური ხასიათისაა ელექტორალური მობილობის თვალსაზრისით იმისთვის, რომ საკუთარი ამომრჩეველი ან ის ამომრჩეველი, რომელიც ტრადიციულად ყავდა ნაციონალურ მოძრაობას, გადაინაწილონ, ვიდრე გარკვეული იდეოლოგიური საფუძველები, ხო? მიუხედავად იმისა, რომ საუბარი იყო რაღაცა მორალურ პრინციპებზე, როგორც არის ქრისტიანობა ან ტრადიციული ღირებულებები, ნუ აშკარად იგრძნობოდა, რომ ეს ძალიან ზედაპირული, უფრო პიარული სვლა იყო, ვიდრე რეალური განსხვავება მათ შორის. მეც მგონია, რომ ეს სუფთა სტრატეგიული ამოცანა არის იმისთვის, რომ გადაინაწილონ ის არ ვიცი 25-30%, რომელიც მათ სტაბილურად წინა არჩევნებზე ჰქონდათ ერთმანეთში, ვიდრე რეალურად რომ არსებობდეს მათ შორის რაღაცა მორალური დისპუტი. თავარი სამწუხარო ჩემთვის ის არის, რომ რაც უფრო უახლოვდებით საარჩევნო ასე ვთქვათ პერიოდს და საარჩევნო პროცესს, მე ჩემი აზრით როგორც გამოჩნდა, მეტად და მეტად მოიმატებს რელიგიური თემების კომერციალიზაცია რა. ან რელიგიური თემებით მანიპულირება, რომელიც მე ვფიქრობ, რომ არ წაადგება არც ასე ვთქვათ ქართულ საზოგადოებას, არც ასე ვთქვათ ქრისტიანობისადმი ქართული საზოგადოების დამოკიდებულებას და არც ამავე პოლიტიკურ კლასს, იმიტომ რომ ეს არის წმინდა სპეკულაციური ასე ვთქვათ თემები, რომელიც რომელთაც არ უნდა მიმართონ პოლიტიკოსებმა, ჩემი აზრით. ჩვენ ამ საკითხებზე და იდეოლოგიურ საკითხებზე საუბარს ჩვენ გავაგზავნებთ ჩვენ საავტორო ხედვის ავტორთან, დღევანდელ ავტორთან, მანამდე კი ჩვენ მცირეხნიანი პაუზის შემდეგ რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით ჩვენს მთავარ სტუმართან, რომელიც გახლავთ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა, შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილე ბატონი გიორგი წოწკოლაური. დაგველოდეთ რამდენიმე წუთში ეთერში ვართ.
ყველაფერი მარტივია. სახელმწიფოს ძალიან მკაფიოდ ესმის პირდაპირ ვალდებულება ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის და ეს არის ბავშვები და ჩვენი ქვეყნის წარსულის წინაშე ეს არის ჩვენი ღვალწმოსილი მოხუცები და ჩვენი პენსიონერები. და ასევე სახელმწიფოს სრულად აქვს გათვითცნობიერებული ის ვალდებულებები, რომელიც აქვს იმ ადამიანების წინაშე, რომლებზეც დგას ამ ქვეყნის უსაფრთხოება, სიმშვიდე, ჯანმრთელობა და მომავალი, ჩვენი მასწავლებლები, ჩვენი პოლიციელები და ჯარისკაცები და რა თქმა უნდა ექიმები. ჩვენი ვალდებულები უნდა შევასრულოთ ეფექტიანად. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე ჩვენი დევნილი მოქალაქეების კეთილდღეობის გაზრდა. მათი კუთხით ბიუჯეტში გავითვალისწინეთ 65 მილიონი ლარის მობილიზება. იგეგმება ასევე საკმაოდ მასშტაბური ბინათ დაკანონების პროექტი, რომელიც ითვალისწინებს 2500 მოქალაქისთვის, დევნილი მოქალაქისთვის ბინების დაკანონებას. დაბრუნდით ეთერში, როგორც მოგახსენეთ, ჩვენი მთავარი სტუმარი გახლავთ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა, შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილე ბატონი გიორგი წოწკოლაური. ბატონი გიორგი, გამომდინარე თქვენი სამინისტროს დასახელებიდან, ნათელია რომ ეს არის სამინისტრო, რომლის უწყებაშიც შედის ისეთი საკითხები, რომელიც ძირეულია ალბათ ქართული საზოგადოებისთვის. თქვენი ასე ვთქვათ სამინისტროს უწყების აქტუალობა და ჩვენი დაინტერესება დღეს თქვენს მიმართ გამოიწვია იმ გარკვეულმა ასე ვთქვათ ცვლილებებმა, რომელიც მოიტანა 2020 წლის ბიუჯეტის ახალმა პროექტმა, სადაც გარკვეული ცვლილებები შედის, გარკვეული პრიორიტეტები შევიდა. თავიდან პირველი კითხვა იქნება ზოგადი, რომელსაც ჩვენ შემდგომში უკვე სვაკითხებით უფრო დეტალურად ჩავშლით. რა პრიორიტეტები იქნება 2020 წლის ბიუჯეტში, რაზე უნდა გაამახვილოს ქართულმა მოსახლეობამ ყურადღება? პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს. აღნიშნავ, რომ ყოველთვის მოცულობითი წილი ეკავა ჩვენი სამინისტროს ბიუჯეტს ზოგადად საქართველოს ბიუჯეტში. არც მომავალი წელი იქნება გამონაკლისი. შესაბამისად, მომავალი წლისთვის ბიუჯეტი გვეზრდება 279 მილიონ ლარამდე. აღნიშნული ზრდა ბიუჯეტის იქნება მიმართული კონკრეტულად სოციალური პროექტებისკენ და ერთ-ერთი მასშტაბური პროექტი უკვე გახმოვანებული, ეს არის პენსიების ზრდა. აქვე მოგახსენებთ, რომ 1 იანვრიდან პენსიების ზრდა იქნება ასაკით, რა თქმა უნდა, პენსიონერთათვის, ასევე მკვეთრად და მნიშვნელოვნად გამოხატული და 18 წლამდე ასაკის შეშემეპირებისთვის და უკვე 1 ივლისიდან ეს იქნება უკვე მეორე ტალღა, როდესაც 30 ლარით მოიმატებს 70 წელს ზემოთ ასაკის პენსიონერთათვის და ასევე მკვეთრად და 18 წლამდე მკვეთრად გამოხატული და 18 წლამდე შეშემეპირებისათვის და ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ დასასრული ამ ზრდაზე პირდაპირ პროპორციულად არის მიბმული მაღალმთიან რეგიონებში დასახლებული ჩვენი პენსიონერებისთვის, იმიტომ მათ დანამატი ექნება 20% და ასევე იქ განთავსებული ამბულატორიის ექიმებისა და ექთნებისათვის, რომელთაც შესაბამისად ხელფასზე ექნება დანამატი ექიმებს 2 პენსიის ოდენობით, ხოლო ექთანს 1 პენსიის ოდენობით. ეს არის ვრცელი სურათი ის თუ რა შეიძლება ჩვენი კონკრეტული ნაბიჯის გადადგმით, რაღაც პენსიის მომატება ქვია, როგორ გადანაწილდება თანხები. ბატონო გიორგი, მადლობა. საუბრობთ პენსიებზე, ამ მიმართულებით გავაგრძელებ. ესე იგი, ხშირად არის საუბარი ეკონომიკურ ზრდაზე და მით უმეტეს ბოლო მინისტრთა კაბინეტის ხმაზე ბატონმა გიორგი კახარიამ პრემიერმა აქცენტი გააკეთა, რომ ის უნდა ისახოს თითოეულ მოქალაქეზე. მაინტერესებს, რამდენად ადეკვატური არის ეკონომიკური ზრდის ის სოციალური შემწეობები. ამ შემთხვევაში საუბარი მაქვს პენსიაზე, იმ საჭიროებებთან, რომელიც მოსახლეობას აქვს. რამდენად ადეკვატური არის, ეს ხო არ არის უბრალოდ იმ ლარის რყევების დაბალანსება, თუ შეგვიძლია ვისაუბროთ, რომ არ ვიცი, ალბათ თქვენ გაქვთ გარკვეული ტიპის გათვლები, რამდენად შეიძლება შეამციროს ახალმა პენსიებმა ან სიღარიბე, მით უმეტეს რეგიონებში, რა ეფექტს მოგცემს სოციალურს პენსიების ზრდა, გარდა იმისა, რომ ცხადია ასე ნატურალურად მოსახლეობას უფრო მეტი ექნება ასაღები ბანკში პენსიის სახით. ანუ რა იქნება ეფექტი ამ გაზრდილი პენსიებისა და რამდენად ადეკვატურია თქვენი აზრით? მაქსიმუმია. საკითხად შეიძლება. ჩემი აზრით, გათვლები გაკეთებულია ძალიან ოპტიმალურად და ეს არ იქნება რიგი პრობლემების მიზეზი, რაც თქვენ ჩამოთვალეთ და რაც შეეხება ამ კუთხით სოციალურ
სოციალური ფენის კმაყოფილებას, რა თქმა უნდა, მოდი ვთქვათ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება კონკრეტულად მაღალმთიან რეგიონებში მცხოვრები პენსიონერებისთვის და ზოგადად 70 წელზე ზემოთ ადამიანისთვის 50 ლარიანი პენსიის და რომელიც გამოწვეული იქნება პირველი ივლისიდან, მე მგონი რომ ეს თითოეული ოჯახისთვის და თითოეული პენსიონერისთვის ძალიან დიდი დახმარება იქნება და მე ვთვლი რომ ეს პირიქით გააუმჯობესებს მათ ყოფას. ჩაგეკითხებით მოკლედ მართალია ამ ძირითადად ჩვენხებით 2020 წლის ბიუჯეტს თუ ალბათ მოსახლეობის გიყურებს ძალიან დაინტერესებული იქნება თუ გაქვთ საშუალო გრძელვადიანი გეგმა იმ პერსპექტივისა როგორ შეიძლება გაიზარდოს პენსიები უახლოესი წლების განმავლობაში და რა ნიშნულზე შეიძლება მივიდეს განჭრეტად მომავალში. ანუ ამ კონკრეტულ სიტუაციაზე უფრო ოპტიმალურ პასუხს ალბათ ფინანსის სამინისტრო გავცემს, ჩვენ ვაწვდით მონაცემებს, შემდეგ ვჯერდებით, გავდივართ ეკონომიკურ პარამეტრებს, ასე რომ ჯერჯერობით მე პირადად ეს ინფორმაციას აბსოლუტურად არ აქვს. ბატონო გიორგი, აი მინდა შევეხო სოციალური პოლიტიკის ისეთ მნიშვნელოვან თემას, როგორც არის სოციალური მომსახურების სფერო და თვითონ ეს სოციალური მომსახურების სფერო საქართველოსთვის მაინც რაღაცა ცოტა უფრო ახალია, ხო? სოციალური მომსახურების სფერო გულისხმობს, ასე ვთქვათ, იმ ჯგუფების, ასე ვთქვათ, დახმარებას, რომელსაც განსაკუთრებული საჭიროება ჭირდება, მაგრამ საქართველოში ძალიან სოლიდური ნაწილია ესეთი, რომელსაც ჭირდება განსაკუთრებული დახმარება, ხო? ადამიანებს უდგათ სერიოზული ეკონომიკური სირთულეები და ასე შემდეგ, ხო? აი, თქვათ, როგორი არის ჯანდაცვის სამინისტროს სტრატეგია, თქვათ, თუ იგეგმება რაიმე სოციალური სერვისის სფეროს მოდერნიზაციისთვის და თქვათ რეფორმაციისთვის. აი, მაგალითად, გულისხმობ იმას, რომ აი თუნდაც მაგალითად ავიღოთ აი საბინაო პრობლემა დევნილერთან მიმართებაში, ხო? და პრინციპში არა მარტო დევნილერთა საბინაო პრობლემა შეიძლება არსებობდეს ასევე სხვა, ასე ვთქვათ, სოციალურ ჯგუფებშიც. ასევე ჩვენ ვიცით, რომ გამოიკვეთა, თქვათ, პრობლემები სოციალურ მუშაკებთან და თვითონ ამ ინსტიტუტთან მიმართებაში. ხო, აი რა შეიძლება უთხრათ მოსახლეობას, რა შეიძლება გაკეთდეს ჩვეულებრივი ადამიანების, ასე ვთქვათ, დასაცავად. ბატონო. დავამატებ დღეს პროტესტ ჰქონდა ადგილი ჯანდაცვის სამინისტროში, რომელსაც დევნილთა, ასე ვთქვათ, წარმომადგენლები, დევნილი ადამიანები ითხოვდნენ ბინით დაკმაყოფილებას. ამ მიმართულებით თუ გაქვთ პასუხი და რა შეიძლება იყოს ეს პასუხი? ძალიან დიდი სიამოვნებით გაგცემთ პასუხებს, ცოტა ვრცელი იქნება ჩემი მხრიდან პასუხი, თუნებას დავთავთ. მოდით პირველ რიგში დავიწყოთ სოციალური კუთხით. სოციალური კუთხით, უბრალოდ სოციალური ანაზღაურებების კუთხით, რომელიც მაგალითად უმუშევრებს ან სოციალურად გაჭირებულ ფენებს უნიშნავთ, ამ კუთხით უკვე გადაიდგა ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი, როდესაც ეს გავაჟღერეთ და უკვე ეს რა თქმა უნდა პრაქტიკაში არის დანერგილი. თუ სამუშაოს დაიწყებს სოციალურად დაუცველი, მას 1 წელი უნარჩუნდება ის სოციალური სახადი, რომელიც მოცემულ მომენტში აქვს დანიშნული. ანუ ეს კიდევ ერთი დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი იყო იმისთვის, რომ ეს კეთდება იმისთვის, რომ სტიმული ქონდეს, რომ არ დაანებოს სტიმული ქონდეს და უბრალოდ არ იყოს სახში იმის გამო, რომ სოციალურ გადასახადს იღებს და ამის გამო დემოტივაცია ქონდეს მუშაობას. ეს იყო ძალიან პრინციპული ნაბიჯი. გარდა ამისა, ბავშვებზე მომატებული 50 ლარიანი ვაუჩერული სისტემა, რომელიც ასევე არ უჩერდება მას არც იმ 1 წლის მერე, როდესაც სოციალური სახადი უჩერდება. ეს ერთ-ერთი ბრწყინვალე იდეა იყო და ბრწყინვალე განხორციელება. ამის გარდა არის ისე ზოგადად მოსახლეობაში განცდა, რომ სოციალური აგენტები შეფასების დროს რაღაც გამჭვირვალობასთან დაკავშირებით პრობლემები არის ქულების სისტემებთან. ამასთანავე მინდა დავამატო ამ კონკრეტულ თემას, რომ გადავდგით ამისთვისაც უკვე ნაბიჯი და ვყიდულობთ შესაბამის პლანშეტებს, რითიც ივლიან აღჭურვაში ექნება თითოეულ სოციალურ აგენტს, ვიზიტის დროს კონკრეტულ ლოკაციას დააფიქსირებენ, გადაიღებენ სურათებს, გადაიღებენ ვიდეოს, რომელსაც ასევე თავის შეწონვითი კრიტერიუმი ექნება და ეს კიდევ უფრო მეტი გამჭვირვალობა იქნება იმისთვის, რომ მუშაობთ ისე როგორც უნდა მუშაობდეთ ზოგადად. ეს რაც შეეხებოდა სოციალურ ნაწილს. რაც შეეხება სოციალურ მუშაკებს, ჩვენ რამოდენიმე თვის უკანვე გადავხედეთ სოციალური მუშაკების სამუშაო გრაფიკსაც, მათ სამუშაო არეალსაც, შევუმსუბუქეთ, როგორც სამუშაო აღწერილობა, გამოვაკელეთ ადმინისტრაციული წარმოების რაღაც ნაწილები, ასევე ვიამაგრეთ ავტომანქანები, რომ მათ ღამის საათებში შეძლებოდათ გადაადგილება, ასევე დაუნიშნეთ მაშინ რა ქვია სოციალურ ტრანსპორტში თანხები, რომ აიმოძრაონ, ასევე ისეთ რაიონებში, სადაც არ არის მუნიციპალური ტრანსპორტი, ტაქსოპარკებთან გავააფორმეთ ხელშეკრულებები და
11 ინდივიდუალურ ტაქსთან, რომ ისინი იყვნენ იმ გარანტი მათი გადაადგილების და შევპირდით, რა თქმა უნდა 2020 წლისთვის მათ ხელფასის მატებას, იმიტომ რომ 2019 წლის ბიუჯეტში არ იყო ეს მატება გათვალისწინებული, აუცილებლად გარანტირებულია 2020-ში მათ იქნებათ ხელფასების ზრდა. და გადავიდეთ ამ ბოლო ერთი კვირის მანძილზე აქტუალურ თემაზე, დევნილებზე. რაც შეეხება დევნილების 2020 წლის ბიუჯეტს, აქედან დავიწყებ, აქაც მატება გვაქვს 10 მილიონი ლარით და უცებ ჩამოვთვლი რას ვაპირებთ. დაახლოებით 2500 ბინამდე იქნება შეძენილი და გადაცემული დევნილი ოჯახებისთვის, ასევე 600-ზე მეტი სოფლად სახლის პროექტის ფარგლებში იქნება შეძენილი სოფლად სახლი და გადაცემული ასევე დევნილ ოჯახებზე. 190-მდე ეკომიგრანტ ოჯახს გადაეცემა მუდმივი საცხოვრებელი და ვაპირებთ ძალიან მაღალ აქტივობას მომავალი წლისთვის, ეს არის დაკანონების კუთხით და 3000-ზე მეტი დევნილი ოჯახი დაკმაყოფილდება დაკანონებით იმ ფართებში, სადაც ამ წუთას ცხოვრობენ. დაახლოებით თუ არის აღრიცხული დევნილთა რა რაოდენობის ადამიანი დაკანონების პრობლემა? დაკანონების პრობლემას დაახლოებით 5000-ზე მეტი ოჯახი არის. უბრალოდ 2020 წელს მოხდება 3000-ის პარკლებში. დაახლოებით ეს არის ყველაფერი დამოკიდებული თუ როგორ შევთანხმდებით ოჯახებთან, ამასაც დიდი მნიშვნელობა აქვს დამერწმუნებით, იმიტომ თუ არ შევთანხმდით ვერ დაუკანონებთ, ანუ მათზე იქნება აბსოლუტურად ეს ყველაფერი დამოკიდებული და მომავალ წლისთვის ვფიქრობთ, რომ დაახლოებით 7000-მდე, 7000 შეიძლება ოდნავ მეტი ოჯახი დავაკმაყოფილოთ მუდმივი საცხოვრებელი ფართით. ეს იქნება მერწმუნეთ ერთ-ერთი გრანდიოზული წელი ამ ბოლო რამოდენიმე წელში. ეხლა რაც შეეხება იმ პროტესტს, რაც ამ წუთას მიმდინარეობს ჯანდაცვის სამინისტროში, უკვე რამოდენიმე ღამე არის, იქ არიან დევნილი ოჯახები. მათი მთავარი მოთხოვნა არის ბინის გადაცემა. დღესაც მუშაობს კომისია თბილისის მასშტაბით 960 ბინა არის გასანაწილებელი. ჩვენი მხრიდან ამათ არაერთხელ განემარტათ, რომ მიმდინარეობს კომისია და უნდა დაველოდოთ, მაგრამ მათი მოთხოვნაა შეხვედრა მინისტრთან და მინისტრის მხრიდან დაფიქსირება ამა თუ იმ დევნილ ოჯახს გადაეცემა თუ არა დღეს საცხოვრებელი სახლი. მრავალჯერ განვმარტეთ, რომ ეს კომპეტენცია არ არის მინისტრის, არც მინისტრის მოადგილის. ეს არის კონკრეტულად კომისიის კომპეტენცია, რომელ კომისიაშიდაც შედის არასამთავრობო ორგანიზაციები, უფლებათა დამცველის აპარატი, ასევე დევნილთა უпростоრად მაპატიეთ ვეტერანთა დეპარტამენტი, ჯანდაცვის სამინისტრო, სოციალური მომსახურებების სააგენტო. შესაბამისად, წევრები უმრავლესობით, ხმათა უმრავლესობით იღებენ იმ გადაწყვეტილებას, რაც მოცემულ მომენტში არის. იღებენ კრიტერიუმებზე დამყარებულ გადაწყვეტილებას და ეს კრიტერიუმებიც შემუშავებული არის როგორც ჩვენი ხელისუფლების, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების, გაეროს შესაბამისი სააგენტოს, დანიის და ნორვეგიის ტოლვილთა საბჭოს მიერ. ანუ გამჭვირვალობა არის ძალიან მაქსიმალური. მაგრამ როგორც ჩანს, ჩვენი ვარაუდია ყოველ შემთხვევაში, რომ ეს ხალხი თავიდანვე ალბათ ინფორმირებული არის იმ კუთხით, რომ ყველამ თავისი იცის, ვინ საცხოვრობს, როგორ ცხოვრობს, რა თავშესაფარი აქვს, რომ აპრიორი გონიათ, რომ ვერ მიიღებენ ბინას და შესაბამისად ხდება ეს პროტესტი. ასევე არის მე როგორც მსმენია ხშირად ეს არის რიგის პრობლემები, ხო, ზოგს. ანუ აი ზუსტად მაგას ვიძახი, რომ აი ეს კრიტერიუმები განსაზღვრავს რიგისობას. ანუ კრიტერიუმები ანიჭებს ქულას, ქულა შესაბამისად არის რიგის პრაქტიკულად ნომერი. და ესეც გამოწვეულია იმის გამო, რომ იმ ბიუჯეტიდან გამომდინარე, რაც გვაქვს დღეს საქართველოში, ვერ ვაკმაყოფილებთ ყველა დევნის ერთბაშად, ერთ წელიწადში, შესაბამისად შემუშავდა ეს კრიტერიუმები, რომ რიგისობა მინიჭებოდა გამჭვირვალედ, ღიად და ზუსტად იმ საჭიროებებიდან გამომდინარე, ვისაც კონკრეტულად ამ მომენტში ჭირდება უფრო მეტად ის საცხოვრებელი ფართი. და სანამ ახალ საკითხზე გადავალთ, პენსიების თემასო დაუბრუნდეთ, იმიტომ რომ ეს იმდან მნიშვნელოვანი საკითხია, რომ ძალიან დიდ რაოდენობას ეხება საქართველოს მოსახლეობის. პენსიების ზრდა, ესე იგი, გათვალისწინებულია 2020 წლის იანვრიდან. რა თქმა უნდა. და 1 ივლისიდან რა ხდება? 1 ივლისიდან ემატებათ 30 ლარი. და ეს ასაკობრივ ჭრილში 70 წლიდან ზემოთ. გასაგებია. და ასევე კვეთრად გამოხატული და 18 წლამდე შეშემო პირებისთვის. თუ გააქვთ ინფორმაცია, თქვათ რა პროცესი წარმოადგენს 70? ეხლავე გეტყვით, ეს არის
მოდით მე გეტყვით ერთიან ციფრს, საქართველოში სამწუხაროდ სიცოცხლის ხანგრძლივობა არც თუ ისეთი. კი ბატონო, აი გეტყვით. ციფრი არ არის პატარა, 70 წელს ზემოთ პენსიონერი პირები, ასევე მკვეთრად გამოხატული და 18 წლამდე შეშემე პირები ერთობლივად არის 850,000-ზე მეტი ჩვენი მოქალაქე. და 1 ივლისიდან მატება ხდება პირველი კატეგორიის პირველი კატეგორია, ანუ მკვეთრად გამოხატული გასაგებია. შეშემე პირები. კეთილი. მე მინდა თქვენ სამინისტროს კომპეტენციაში შედის ასევე ის საკითხი, რომელიც ალბათ საქართველოს მოსახლეობას ყველაზე მეტად აწუხებს. ყველა გამოკითხვით, ყველა ასევე გამოკითხვის გარეშეც, ასე ვთქვათ, ყველანაირი შეგრძნებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ დასაქმების საკითხი არის ის, რომელიც არის ნომერ პირველი პრობლემა საქართველოს მოსახლეობის. თქვენი სამინისტროს კომპეტენციაში ეს არასრულად, მაგრამ გარკვეულწილად შედის. ცხადია ეკონომიკური ზრდა, ინვესტიციების მოზიდვა ასე შემდეგ, რომელზეც საუბარი არის ეკონომიკური გუნდიდან, აისახება დასაქმებულთა რაოდენობაზეც და უმუშევრობის კლებაზეც. მაგრამ მე მინდა გკითხოთ თქვენ საიტს ვეცნობოდი დღეს. თქვენ გაქვთ ერთი კვლევა ასევე ჩატარებული შრომის ბაზრის კვლევა, რომელიც გულისხმობდა, რამდენად ადეკვატურად არის მოთხოვნა და მიწოდება შრომის კვალიფიკაციის და ის მოთხოვნები, რომელიც არის ბაზარზე. მე ვrჩება ყოველ შემთხვევაში შთაბეჭდილება, რომ სახელმწიფო ამ მიმართულებით ძალიან პასიური, ანუ არ დგავს იმ ნაბიჯებს, რაც ეხება, თქვათ, რეკვალიფიკაციას მუშაძალის და იმ ესე იგი 10 თენის შევსებას, გეფის შევსებას, როგორც ეძახიან, რაც არის მოთხოვნაზე, ბაზრის მოთხოვნასა და მოსახლეობის კვალიფიკაციის შორის. კი ბატონო, მოდით პროცესები არის, ხა და რა შეიძლება რომ არის პრობლემა არის, გაგცემთ პასუხს. ჩვენი სამინისტრო მოგეხსენებათ იმყოფება რეორგანიზაციის პირობებში. შესაბამისად ამ რეორგანიზაციიდან გამომდინარე მოხდება სტრუქტურული ქვედანაყოფის გამოყოფა სოციალური მომსახურების სააგენტოდან და ჩამოყალიბდება ახალ სააგენტოდ, ეს იქნება შრომის და დასაქმების სააგენტო, ეს იქნება პირველი ნაბიჯი, რომ განვაცალკეოთ და კონკრეტულად უფრო მეტი დატვირთვით ვიმუშაოთ აი ამ კონკრეტული მიმართულებით. ასევე ამ მოცემული მომენტისთვის მინდა გითხრათ, რომ ძირითადი ორიენტირი გაკეთებული გვაქვს სოციალურად დაუცველებზე და რა თქმა უნდა უმუშევარ ჩვენს მოქალაქეებზე, მათ ვარეგისტრირებთ პროგრამა არის ასეთი WorkNet-ი. ასევე გვაქვს ხერხი პოპულარულია WorkNet. იცით რა არის, მოდი ვალდებულებები გვაქვს შესაძლებელი, მაგრამ არა, ვალდებულებებით არ ვსაუბრობ. მე ვსაუბრობ უბრალოდ რას ვაკეთებ და ახლა მე გეტყვით. არა, ახლა გეტყვით, რომ აი კიდევ იქ მივალთ. რომ მოცემული მომენტისთვის გვაქვს ვაკანტური ადგილები მერწმუნეთ და დივერსიფიცირებული გვაქვს, რომ 500 ლარზე ნაკლები არ უნდა იყოს, მაგრამ შესაბამისად მაინც ვაწყდებით იმ პრობლემას, როდესაც თვითონ ადამიანს არ უნდა მოცემულ მომენტში დასაქმება. აი ეხლაც მიმდინარე მომენტშიც ჩვენ რა ეგვზივარ და ვსაუბრობთ, 2000-მდე ვაკანსია არის დაფიქსირებული. მეორე ტალღას ვიწყებთ გადამზადებისას, პროფსასწავლებლებთან გვაქვს ხელშეკრულებები, ოქტომბრიდან 1500 ადამიანი გადამზადდება კიდევ. მივხვდით და ვცდილობთ რაც შეიძლება მაქსიმალურად დავასაკროთ. თქვენ ახსენეთ ვარეგისტრირებთ, ანუ უფრო კონკრეტულად კი ბატონო, გეტყვით სოციალური პაკეტის მიღების დროს, კი ბატონო, სოციალური პაკეტის მიღების დროს, როდესაც ხდება ოჯახის დეკლარაციის შევსება, იქვე არის მითითებული, რომ კულ არ მიენიჭება, თუ არ დარეგისტრირდა WorkNet-ზე. ანუ იდენტიფიცირებას თავიდანვე ვაკეთებთ, რომ ის არის უმუშევარი და ჩვენ ვალდებულებას ვიღებთ, რომ ის დავასაქმოთ. შესაბამისად, ვუგზავნით SMS-ებს, ვაკითხავთ, ვაცნობთ პრაქტიკას როგორ შეიძლება, თავაზობთ თუ რომელ სასწავლებელში შეიძლება მისი განაწილება, რა პროფესიული თვისებებით, ბაზრის კვლევები არსებობს, სადუფრო მეტი მოთხოვნა არის, მაგრამ მერწმუნეთ მოცემული მომენტისთვის ჯერჯერობით გვიჭირს და ვფიქრობ და ალბათ ერთ-ერთი ინდექსი ამისი ჩვენი ამ გაჭირვების რო ადამიანი მოვიყვანოთ და რეალურად გადავამზადოთ და დავასაქმოთ, არის ის რომ შეთავაზებები ამ მოცემული მომენტისთვის არ არის მათთვის ლიმიტირებული. 10 ჯერაც რომ შევთავაზოთ და უარი გითხრას, ეს არანაირ გავლენას არ ახდენს მის სოციალურ მდგომარეობაზე. როგორ გესახებათ? ანუ აი ეს შესაძლებელია ვიფიქროთ იმ კუთხით, რომ ამას გარკვეული ლიმიტი მივცეთ, მაგრამ ჯერჯერობით ამაზე ნაბიჯი არ გადაგვიდგავს, უბრალოდ ვართ ფიქრის რეჟიმში, დაკვირვების რეჟიმში, რომ ეს არ იყოს ხისტი მიდგომა ჩვენი მხრიდან მოქალაქეების კუთხით. ეს არ ამსდა არამ ჩვენ ორიენტირებული ვართ
მხოლოდ და მხოლოდ ადამიანზე, მათ მოთხოვნებზე და შესაბამისად მოგვიწევს დაცდა, ლოდინი, ფიქრი და შემდგომ კიდევ რა თქმა უნდა კონსულტაციები და ამის შემდეგ ნაბიჯების რადგან დასაქმებაზე ვსაუბრობთ, კი თქვენ ბრძანეთ რომ ცალკე გამოიყოფა სააგენტო რომელიც დასაქმების მიმართულებით უფრო ორგანიზებულ შეტევას მიიტანს, რომ მუშაობა ამ მიმართულებით შემცირდეს, მაგრამ რამდენად ფიქრობთ უკვე, ან რამდენად შეიძლება გაქვთ უკვე სერვისები ამ მიმართულებით, ან სტრატეგია უკვე, რომელიც კონკრეტული ასაკობრივი ჯგუფის, განსაკუთრებით ახალგაზრდებში უმუშევრობისას, თქვათ, შემცირებას, გარკვეული პროფესიული გადამზადებით, იმიტომ რომ ბოლო კვლევები მე რაც ვნახე, ყველაზე დიდი უმუშევრობა სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფებიდან. ყველაზე დიდი უმუშევრობა არის ახალგაზრდებში 20-დან 24 წლამდე, რაც პრინციპში როგორც მახსოვს, სადღაც 50%-ზე მეტია. ამ მიმართულებით იმდენად სპეციფიური ჯგუფია ეს, რომ თუ იგეგმება რაიმე სტრატეგია, რომელიც კონკრეტულად ამ ორგანიზებულ შეტევას მეიტანს უმუშევრობის აღმოფხვრის კუთხით. დიდი ბოდიში, რადგან პროცენტები ახსენე, შანს ესე ხელიდან ვერ გავუშვებ, ეს კითხვა არ დაგისვათ. მაინტერესებს თუ იგეგმება, რამდენად მახსოვს გარკვეული საუბარი იყო ამაზე, რომ იგეგმება უმუშევრობის დათვლის მეთოდოლოგიის ცვლილება. თუ ხართ ამაზე ინფორმირებული, იმიტომ რომ აშკარა არის, რომ არ არის ადეკვატური ეს მეთოდოლოგია. მე თავისუფლებას მივცემ, როგორც სოციოლოგმა ვისაუბრო, ეს მეთოდოლოგია არ არის ადეკვატური იმ რეალობის აღსაწერად, რაც დღეს არის საქართველოში. ანუ უმუშევრობის რეალური მაჩვენებელი გაცილებით მაღალი არის. ამ ხრივ თუ გაქვთ ინფორმაცია და რა თქმა უნდა მათ ეს კითხვა. ახალგაზრდების დასაქმება. მოდით თავშივე ვახსენოთ ის, რომ პირველ რიგში ამ ჯგუფთან მიმართებაში საჭირო არის ძალიან აქტიური საინფორმაციო ველის გახსნა. და მათი დაინტერესება ამ კუთხით და რა თქმა უნდა ამისთვის ნაბიჯებს ვდგავთ. იქნება ღონისძიებები, ამისთვის კეთდება ხოლმე სპეციალურად ვაკეთებთ შეთავაზებებს სასწავლებლებში, ეს იქნება პროფსასწავლებლები თუ სხვა საგანმანათლებლო დაწესებულებები, ვიწვევთ მათ, უფორმებთ ხელშეკრულებებს, შემდეგ გვაქვს შრომის დასაქმების ფორუმები, სადაც წარმოდგენილია რამოდენიმე უბრალოდ მრავალი კომპანია თავისი ვაკანტური ადგილებით მოუყავს ზუსტად ეს სამიზნე ჯგუფი, ვაცნობთ, ეს არ არის დაწყებული გუშინ და გუშინწინ. გარკვეულწილად მაინც მათზეა დამოკიდებული ინტერესის მიღება. ჩვენ ამ მოცემულ ეტაპზე ვაკეთებთ იმას, რასაც ვაკეთებთ და ვთვლი, რომ შესაძლებელია ვინმე ჩათვალოს, რომ ეს არასაკმარისია, მაგრამ ამას ჩვენ ვაკეთებთ. შესაძლებელია კიდევ უფრო გავშალოთ ინფორმაციული ველი. რაც შეეხება თქვენს შეკითხვას, კიდევ ერთხელ მინდა დაგიდასტუროთ ყველანაირი მზაობა, ყველა კრიტერიუმის და ყველა ასეთი მოცემულობების გადახედვის, მაგრამ აი მთლად ასე კრიტიკულად მე ვერ მიუდგებოდი და უნდა ითქვას, რომ შრომის საერთაშორისო ორგანიზაციისგან რეკომენდირებულია ის წლების განმავლობაში ეს მეთოდოლოგია. მუშაობთ, საბოლოო ჯამში დაიდება შედეგი და ხვალზე მასზე გავიგებთ. ეგ საინტერესოა ძალიან. არ გვაქვს ხა დრო შინაარსი შევიდეთ, თუმცა იმედი მაქვს, რომ გადაიხედება, იმიტომ რომ ყოველდღე დარღვეული არის ბალანსი, ანუ შეიძლება ძალიან მცირე ჯგუფ ადამიანების, მაღალშემოსავლიანი ადამიანების შედეგით ყოველთვიურად იზრდება საშუალო შემოსავალი, რაც არ არის ადეკვატური. კეთილი, მადლობა. ბატონ გიორგი, აუცილებლად უნდა შეკითხოთ, ჩვენ ეს ძალიან გვაინტერესებს ბოლო დროს ეს ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური სოციალური და შეიძლება რაღაც გაგებთ პოლიტიკური პრობლემაც არის, მაგრამ ამ შემთხვევაში თქვენთან როგორც მინისტრის მოადგილისგან გვაინტერესებს შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, ხო? და ნუ იგეგმება რაღაცა ცვლილებები, თქვათ რომ გაიზარდოს მანდატი, ასე ვთქვათ, შრომის ინსპექციის. როგორ უყურებს, ასე ვთქვათ, სამინისტრო აქვს თუ არა რაიმე ესეთი სტრატეგია შემუშავებული, ან მუშავდება თუ არა რაიმე სტრატეგია, რომ ფუნდამენტურად გადაისინჯოს შრომის უსაფრთხოების ის მოშლილი სისტემა, რომელიც საქართველოში წლების წინ დამკვიდრდა, ასე ვთქვათ, როდესაც საერთოდ არ იყო არანაირი კონტროლი და ზედამხედველობა შრომით ურთიერთობებზე საერთოდ სახელმწიფოს ჰქონდა მლოვანი ჩართულობა ამ საკითხში. რაღაცები ბოლო დროს ცხადია შეიცვალა, ხო, რაღაცა სექტემბერში შევიდა ცვლილება. ხო, რაღაცა პერსპექტივები ჩნდება, ხო, მაგრამ ჩვენ მაინც ვხედავთ, რომ შრომის უსაფრთხოება ერთ-ერთი ყველაზე პრობლემატური ადგილია და ადამიანებისთვის საკმაოდ სარისკო არის, ასე ვთქვათ, ბევრი სამუშაოს შესრულება. ანუ როგორი არის მომავალი ამ კუთხით? გახდება თუ არა ნამდვილად საქართველოს ევროპაში ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემაა, ხო, შრომითი უსაფრთხოება და სახელმწიფო ძალიან კაცრი ამ თემაში. კი ბატონო, მოდით გადავხედოთ ძალიან ახლო წარსულს. როგორ აქტიურად და როგორ ასე დავარქვათ აგრესიულად დავიწყეთ
ამ სისტემური პრობლემის აღმოფხვრა. სად ვიყავით, ეხლა ამ წუთას სად ვართ. დღესაც აქტიურად მუშაობთ პარლამენტთან ერთად. ძალიან ღრმად ვართ ჩაფლული ამ სიტუაციაში და გეგმავთ ძალიან მალე შესვლა საკანონმდებლო ინიციატივებით, რომ რაც შეიძლება უფრო მეტად დავხვეწოთ ეს მიმართულება. მაგრამ აქვე არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ეს არ უნდა იყოს დაფუძნებული სიხისტეზე, რომელიც ერთგვარად ხელს შეუშლის ბიზნეს სექტორს. ამიტომ ვიწყებთ აქტიურად ბიზნეს სექტორიდან მოწოდებული კადრების გადამზადების და სათანადოდ მომზადების გეგმებს. ეს იქნება პროექტით გაწერილი, ეს გაცხადდება ძალიან მალე. ასევე შევა მნიშვნელოვანი კანონ პროექტების ინიცირება პარლამენტში, რომ მოხდეს კონკრეტული ორიენტირის აღება ამა თუ იმ მიმართულებაზე შრომის უსაფრთხოების კუთხით, რომ ხელი შეშლა არ მოხდეს შრომის ინსპექციისთვის, მათი მუშაობისთვის. აქტუალურად ავართ ამ თემით დაკავებული და მერწმუნეთ რამოდენიმე თვეში ამას უკვე იგრძნობს საზოგადოებას და ბიზნეს სექტორს. და ერთ-ერთი ბოლო კითხვა თუ სხვებსაც არ აქვს. ერთ-ერთი ბოლო კითხვა ეხება ჩემი იმას, რომ ბოლო რამოდენიმე დღის განმავლობაში ერთგვარი აჟიოტაჟი აწყდა ამ შრომის კანონმდებლობასთან დაკავშირებით, რომელიც შრომის კოდექსში შეიძლება შევიდეს. პრინციპში ეს კანონ პროექტის სახით ჯერ არ გამოქვეყნებულა, იმიტომ რომ როგორც პროექტის ავტორები ამბობენ, ის ჯერ კიდევ განხილვის მუშა პროცესია და ბიზნეს სექტორთან შეხვედრის შემდეგ მოყვა გარკვეული რა ხდება? ანუ რა არის თქვენი როგორც სამინისტროს პოზიცია ამასთან დაკავშირებით? მოკლედ ესე მე გეტყვით რომ ანუ ყველა პროექტის და კანონის ეფექტი რა არის, რომ ყველა ის მხარე, ვინც შიგთავში არის მოთავსებული, იყოს კმაყოფილი. არის მიდგომა სამინისტროსი, არის ხედვა კერძო სექტორის, ასევე ჩართული არის პარლამენტი. მერწმუნეთ, ნამდვილად შევჯერდებით იმაზე, რომ ჩვენი მოქალაქე იყოს დაცული. ზოგიერთმა საინფორმაციო სააგენტოებმა მე რასაც გადავხედე, მიზანმიმართულად დაამახინჯა ის, რომ თითქოს ორ ადამიანს ეკრძალება ორ სამსახურში მუშაობა. პრინციპში, რაც შემდგომში ამას გამოხმაურება მოყვა თავად ავტორების ხელს, ესე არ არის, ხო? თუმცა ეს კიდევ მუშა პროცესია და შეიძლება რაღაცები შეიცვალოს. რა თქმა უნდა, აქ საუბარი არის ამა თუ იმ მუშა პერსონალის ყოფნა არ ყოფნის საკითხი ერთ ობიექტზე. თუ იქ ისეთი პროცესები მიმდინარეობს, რომ ის ადამიანი უნდა იყოს დილიდან მაგალითად სამუშაო საათების დასრულებამდე და ამის მოთხოვნა არის მისი ხელმძღვანელის მხრიდან, შესაბამისად თვითონ დაარეგულირებენ იმან ორგანო უნდა იმუშაოს თუ კონკრეტულად იქ უნდა იყოს. ანუ ესე ამის მკვეთრად ესე კანონში გაწერაზე, რა თქმა უნდა სამჯერ არის, ნახოთ. კი ბატონო. ყოველ შემთხვევაში ჩვენ მზადა ვართ ნებისმიერ საკითხზე. თან ცოტა დრო დაგვრჩა, ამიტომ უცებ კითხავთ და ალბათ პასუხიც შესაბამის ველოდები. თუ რამდენად შესაძლებელი იქნება. მაინტერესებს მინიმალურ ხელფასთან დაკავშირებით, თუ იგეგმება უახლოეს მომავალში გარკვეული ცვლილებები, ან ინიცირება იმისთვის, რომ საკანონმდებლო დონეზე განისაზღვროს მინიმალური განაზღაურება საათობრივად, რა შეიძლება კონდეს ადამიანს. ეს საჯარო სექტორში მეუბნებით თუ ზოგადად, ან შეიძლება კიდევ ერთხელ მინდა დაგიდასტუროთ, რომ არ მინდა სხვა სამინისტროს კომპეტენციაში ჩარევა. ამ შემთხვევაში ჯანმრთელობის სამინისტრო არა ვართ ამის გამსაზღვრელი, ამიტომ თავ შევიკავებდი ამ კითხვასთან მიმართებაში დიდი ბოდიშის მოხდით. მადლობა. კი ბატონო, ჩვენ დღევანდელი ეს პანელი, ეს რუბრიკა, ასე ვთქვათ, პრინციპში ბოლოსკენ გავედით. მე გთხოვთ, რომ დავგველოდოთ რამოდენიმე წუთის განმავლობაში ჩვენი შემდგომი, ასე ვთქვათ, რუბრიკა გახლავთ საავტორო ხედვა, სადაც ისტორიკოსი ნუკლი შოშიაშვილი შემოგთავაზებს ვიდეო ბლოგს და ვიდეო ბლოგის დასრულების შემდეგ ჩვენ ვისაუბრებთ ერთგვარ იდეოლოგიების გავლენაზე ქართულ პოლიტიკურ კლასში, თუ რა განაპირობებს ამა თუ იმ პოლიტიკური პარტიის ფასეულობებს და ბევრ სხვა საინტერესო თემასთან დაკავშირებით შემოგვიერთება ნუკლიც, რამდენიმე წუთში ვიქნებით პირდაპირ ეთერში. ლიბერალიზმი საქართველოში შემოვიდა როგორც გლობალური ტრენდი 90-იან წლებში, 2000-იან წლებში, როდესაც სააკაშვილი ხელისუფლებაში მოვიდა, ლიბერალიზმი გახდა მეინსტრიმული იდეოლოგია. მაგრამ თუ ჩვენ დავაკვირდებით რა ხდება ეხლა ზოგადად სოფლიოში არის ლიბერალიზმის კრიზისი და ეს კრიზისი ბუნებრივია აისახება საქართველოში. ამ კრიზისის ყველაზე კაი გამოვლინება არის ის, რომ უკვე ლიბერალური ეგრეთ წოდებული პოლიტკორექტურობა აღარ ჭრის საზოგადოებაში, ვეღარ ხდება ლიბერალების მიერ დანარჩენი საზოგადოების მარგინალიზება
იმიტომ რომ თვითონ ლიბერალურმა დისკურსმა დაკარგა ის ზალა, რაც ჰქონდა, ანუ მარგინალიზაციის ზალა და დღეს ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო ტენდენციები, როდესაც ყოფილი ლიბერალები, ანუ ის ადამიანები, რომლებიც გარანტიები იყვნენ ლიბერალური ჰეგემონიის, აბსოლუტურად იცვლიან რიტორიკას და გარკვეულწილად კონსერვატიულ დისკურსს ერგებიან. მაგალითად, ჩვენ ვიხილეთ ახლა ხანს მიხეილ სააკაშვილის ინტერვიუ, რომელმაც ხაზი გაუსმა მის ქრისტიანულ ღირებულებებს, მან გაყოთ საკუთარი თანაპარტიელები, ბოკერია, რომელსაც უწოდა ანტიქრისტიანი და გარკვეულწილად ეს შიდა დაპირისპირება გარეთ გამოიტანა. მე ვერ ვიტყვი, რომ ეს რეალური დაპირისპირების გამოტანა, ეს არის უბრალოდ ცდელობა, რომ ახალ კონსერვატიულ დისკურსს მოერგოს ეს ახალი პოლიტიკური ძალა, იმიტომ რომ საქართველოს ისეთი ქვეყანაა, რომ არა იმდენად იდეოლოგიური ღირებულებები, რამდენადაც სოფლიო, ესე იგი ტრენდები უფრო მეტად ესე განსაზღვრავს ქართულ პოლიტიკას. ეს ტრენდები დღეს არის კონსერვატიული და დღეს მეტის პრინციპში ბრძოლა თუ ვის ეწოდება, რომელ ჯგუფს ეწოდება კონსერვატიული. დღეს ჩვენ გვაქვს რამოდენიმე ჯგუფი, ეს ერთი მხრივ ნაციონალისტური ჯგუფები, მეორე მხრივ გარკვეული რელიგიური ექსტრემისტების და ახლა ამ ჯგუფს შეუერთდა ნაციონალური მოძრაობაც, რომელიც გარკვეულწილად კონსერვატიული დისკურსში ჩაწერა სურთ. სიამოვნებაში საქართველოში კონსერვატიზმის შემოbrunება ცოტა რთული საკითხია, იმიტომ რომ კონსერვატიზმს ჭირდება გარკვეული ტრადიციები, პოლიტიკური ტრადიციები, რომელიც საქართველოს სამწუხაროდ არ გააჩნია. ესე იგი, ახალგაზრდა სახელმწიფოებს ეს მოვლენები არ გააჩნიათ და ამიტომ ხდება გარკვეულწილად, მე ვიტყოდი, ტრადიციების გამოგონება და შესაბამისად კონსერვატიზმის გამოგონებაც. ხშირ შემთხვევაში ეს კონსერვატიზმი საქართველოში აისახება სიმულაციურად, ანუ ჩვენ ვიმეორებთ სხვა კონსერვატორების, ანუ დასავლელი კონსერვატორების მოსაზრებებს და დისკურსს, რომელიც შეიძლება ბოლომდე არ ჯდებოდეს იმ რეალობაში, რა რეალობაც დღეს საქართველოში. თუმცა უნდა ითქვას, რომ ის მთავარი მახასიათებელი კონსერვატიზმის, ანუ ლიბერალიზმის კრიზისი ძალიან კარგად არის გამოყენებული და მთელი ეს ანტილიბერალური მოძრაობები ერთიანდება კონსერვატიზმის დისკურსის ქვეშ. რეალურად ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ საქართველოში შესაძლებელია კონსერვატიზმი, ოღონდ შესაძლებელია მხოლოდ მისი კულტურული ფორმები. მაგალითად, ის მოდერნიზმის, ის პროექტი, რომელიც ჰქონდა ლიბერალიზმის, ის ჩავარდა. და დღეს ახლის ძიება თავაზობს პრინციპში კონსერვატიზმი. კონსერვატიზმი ამ შემთხვევაში არ უნდა აღვიქვათ როგორც რაღაცა რეალური ტრადიციების დაბრუნება. დღეს კონსერვატიზმის გააჩნია მას პოსტმოდერნული ხასიათი და ჩვენ მოგვიწევს ახალი ტრადიციების შექმნა და ამ ტრადიციებზე დაფუძნება სხვადასხვა ფასეულობების. დღეს რომელი ჯგუფის გაიმარჯვებს კონსერვატიზმის დისკურსში, სწორედ მას ეწოდება კონსერვატიზმი. და ყველაფერი უნდა ვიღონოთ, რომ იმ ლიბერალურმა ჯგუფებმა, რომლებიც აქამდე ლიბერალურ პროექტს და ლიბერალურ პოლიტიკას ახორციელებდნენ, არ განახორციელონ დღეს კონსერვატიზმის დისკურსი. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ჩვენი სტუმარია ისტორიკოსი ნუკლი შოშიაშვილი, რომელთან ერთადაც ვფიქრობ, რომ განვიხილავთ ძალიან საინტერესო თემას, რომელიც ეხება ჩვენი პოლიტიკური ელიტის და ზოგადად ქართულ პოლიტიკურ კლასში ერთგვარ იდეოლოგიების როლს. ნუკლი, შენ ვიდეო ბლოგში საუბრობდი თანამედროვე იდეოლოგიური ჰეგემონიის კრიზისზე, რომელსაც შენ ეძახი ლიბერალური ჰეგემონიის კრიზისს, მაგრამ სანამ კონკრეტულად ამ ჰეგემონიის კრიზისზე ვისაუბრებდით, ერთი ზოგადი კითხვა მინდა დაგისვა, რის საფუძველზე შემდგომში უკვე განვავრცობთ ამ საკითხს, რამდენად აქვს იდეოლოგიას, ან იდეოლოგიებს გავლენა ქართულ პოლიტიკურ კლასზე. ანუ რამდენად არიან ისინი ამდენად განიცდიან ისინი ერთგვარად იდეების გავლენას. შესაბამისად, რამდენად გვაქვს ქართულ პოლიტიკურ კლასთან მიმართებაში იდეოლოგიასთან საქმე, ან ამა თუ იმ იდეოლოგიებთან საქმე. როგორ შეაფასებდი შენ ამას? მოგესალმებით პირველ რიგში. უნდა ითქვას, რომ იყო ეტაპი საქართველოს უახლეს ისტორიაში, რომ იდეოლოგია, ამ შემთხვევაში ნაციონალიზმი, მე ვსაუბრობ 90-იან წლების დასაწყისში, ასრულებდა მნიშვნელოვან როლს ქართულ საზოგადოებაში. მაგრამ ამავე დროს უნდა ითქვას, რომ ქართულ საზოგადოებას, ქართულ სახელმწიფო მაინც გარკვეულწილად საკუთარი გეოგრაფიის და გარკვეული ჩამორჩენილობის გამო, პროვინციად ყოფნის გამო, მაინც უფრო ტრენდებსაა აყოლილი ვიდრე იდეოლოგიას. ანუ უნდა ითქვას, რომ აუთენტური უნდა ითქვას, რომ საქართველოს შემოდის უფრო მეტად ტრენდები და რადგან 90-იანი წლები და 2000-იანი წლები ეს იყო ლიბერალიზმის ტრენდის ეპოქა
ლიბერალურ ჰეგემონიის ეპოქა. ამიტომ რეალურად საქართველოში იმ პოლიტიკურმა ჯგუფებმა შეიძინეს ესე იგი სიმბოლური და არა მარტო რეალური ძალაუფლება, რომლებიც ეს ტრენდები კარგად დაიჭირეს. ეხლა საკითხი დგას ესე, რომ ქართულ პოლიტიკაში, არა მარტო ქართულ პოლიტიკაში, სოფლიო პოლიტიკაში, აი ძველი ტრენდების მორღვევა ხდება და ახალი ტრენდები ესე იგი ყალიბდება, ლიბერალიზმის კრიზისია დასავლეთში და ეს კრიზისი ბუნებრივია ტრენდებს ცვლის. და შემთხვევით არ არის, რომ სწორედ ის პოლიტიკური კლასი, რომელიც აქამდე იყენებდა მართვის ერთ-ერთ საშუალებად ლიბერალიზმს, მაგრამ უნდა ითქვას, რომ ჩვენ თუ განსაზღვრავთ რა არის ქართული პოლიტიკა, ეს როგორც მე მესმის, ეს არის გარკვეულწილად ნეოლიბერალური ეკონომიკური სისტემა, რომელსაც ჭირდება გარკვეული იდეოლოგიური, ესე იგი, იარაღები იმისთვის, რომ საკუთარი ეკონომიკური პოლიტიკა რაღაცნაირად ახსნას და გაამართლოს. და არსებული 90-იან წლებიდან არსებული ლიბერალური ესე ტრენდები ამ ახსნას საშუალებას იძლეოდა. დღეს უკვე ლიბერალური დისკურსი და ჰეგემონია უბრალოდ ვერ პასუხობს იმ რეალობის იმ გამოწვევებს, რაც დღეს სოფლიოშია და საქართველოშია. მე გულისხმობ როგორც სოციალურ საკითხებს, სოციალურად საკმაოდ ძიმეა და უკვე გააზრებული აქვს საზოგადოება საკუთარი სოციალური მდგომარეობა, შეიძლება იმდენად არა აქვს გააზრებული, რომ ძლავრი სოციალური მოძრაობა, მასობრივი მოძრაობა დაიწყოს, მაგრამ იმდენად აქვს გააზრებული, რომ იმ მითების არ ჯეროდეს, რა მითებსაც თავაზობდა აქამდე ლიბერალიზმი. და მეორე შემთხვევაში აქ საუბარია ნაციონალიზმის კრიზისთან, ჩვენ ნახეთ აი ამ აქციებთან მიმართებაში, რომ ის ნაციონალიზმის ფორმები, რომელიც იყო შემოთავაზებული სააკაშვილის პერიოდში, ეს იყო გარკვეული წილად მე უწოდებ ანტირუსული ისტერია, ხო? კარნავალური პატრიოტიზმი. სწორედ ამის კრიზისის არის, ანუ ორი მნიშვნელოვანი იდეოლოგია, რომელიც აქამდე გარკვეულწილად თამაშობდა საკუთარ როლს, ეს იყო ლიბერალიზმი მეორე მხრივ, ესე იგი ანტირუსული ნაციონალიზმი, ორივე არის სერიოზულ კრიზისში. მაშინ რა გზა რჩება, ხო? რეალურად, რადგან როგორც ვახსენე, საქართველო არის მაინც პროვინციალური სახელმწიფო და ის დისკურსი შემოდის როგორც სიმულაციური, დასავლური დისკურსი, საქართველოში შემოდის კონსერვატიზმის დისკურსი, ოღონდ თუ კი დასავლეთში ამ კონსერვატიზმს აქვს გარკვეული ავთენტური სოციალური ფესვები, საქართველოში ეს დისკურსი ვლინდება მაინც უფრო სიმულაციურად. ანუ ჩვენ ვიმეორებთ იმ დისკურსს და სინამდვილეში აბსოლუტურად სხვა რეალობა გვიდგავს წინ. და ამიტომ დღეს ის სიმულაციური ჯგუფები, რაც აქამდე იყო, მე ვსაუბრობ ნაციონალურ მოძრაობაზე და მიხეილ სააკაშვილზე, ცდილობენ რომ კვლავ გახდნენ ტრენდულები, ანუ იმ არსებულ ტრენდს მოერგონ. ამიტომ უარსაბობენ უკვე მოძველებულ ტრენდებზე, ლიბერალურ ტრენდებზე და ახალ, ესე იგი, კონსერვატიულ ტრენდებს უნდათ რომ გარკვეულწილად საკუთარი ახალი ძალაუფლება დააფუძნონ, ახალი იდეოლოგია დააფუძნონ. და ამას ხედავთ ჩვენ რამოდენიმე დღის წინ გუშინ წინ აღარ მახსოვს, ბოკერიას რო გაემიჯნა სააკაშვილი, ეს იყო ერთ-ერთი მანიშნებელი რა მოტივი იყო, ხო, ქრისტიანობა და ქართული ტრადიციების გამო თითქოს მოხდა ეს დაპირისპირება. არადა სინამდვილეში რეალურად საქმე გვაქვს შემდეგ რამესთან. ნათელია რომ ის ლიბერალური ტრენდი რაც საქართველოში იყო, საქართველოში როგორი იყო, ხო, ლიბერალიზმი როგორც იდეოლოგია, ეს მინდა რომ განმარტოთ, რომ სხვადასხვა ადამიანი სხვადასხვა რაღაცას გულისხმობს ამ ლიბერალურ დღის წესრიგში, ხო, მაგალითად თავად შესაძლოა ქართული ლიბერალიზმის ლიბერალური ტრენდი გულისხმობდეს თქვათ მრავალპარტიულობას, საარჩევნო ასკვა წესების თავრობების სრულებას, სხვა ადამიანისთვის კი ეს შეიძლება გულისხმოს კულტურულ დღის წესრიგს, კულტურული თუ პოლიტიკური კონტექსტი. ასევე მინდა განმარტო, რამოდენიმეჯერ ახსენე, ძალიან საინტერესოა, მაგრამ მინდა განმარტო, რას გულისხმობ სიმულაციაში ყოფნაში. ანუ ეს არის რა არის ის, რაც განაპირობებს ჩვენს პერიფერიად ყოფნას. რა იგულისხმება მაშინ? სიმულაციიდან დავიწყებ. სიმულაციური ამ შემთხვევაში გულისხმობ, რომ ჩვენი ავთენტური სოციალური და პოლიტიკური ცხოვრებას ვერ გამოსახავს ის დისკურსი, პოლიტიკური დისკურსი და იდეოლოგიები, რაც აქამდე არსებობდა. ის პრინციპში იმეორებდა იმ სხვა ამ შემთხვევაში დასავლური და წამყვანი ქვეყნის გარკვეულ იდეოლოგიურ ენას, ამ ენას უწოდებ NGO ენას და ქმნიდა გარკვეულ პარალელურ რეალობებს, სოციალურ რეალობებს, რომელიც საერთოდ არ ასახავდა
ქართულ რეალობას. ამიტომ სიმულაციური იყო იმ გაგებით, რომ მაგალითად ის პოლიტკორექტული ენა, რომელიც ბუნებრივად გაჩნდა დასავლეთში და ბუნებრივი პრობლემების წინაშე იყო და ამ პრობლემა გააჩინეს ეს პოლიტკორექტულობა, საქართველოში უცხო იყო როგორც კულტურულად, ისე პოლიტიკურად. რატომ და საქართველოში ჩვენ არ გვაქვს ის ისტორია, ეს ძიმე ისტორია თუნდაც ესე იგი ფაშიზმის, თუნდაც ნაციზმის და ასე შემდეგ, რა ისტორიაც უნდა ესე იგი ამერიკას და ევროპას. ჩვენთან მისი გააზრება, რა თქმა უნდა, მოხდარიყო, მაგრამ უნდა მოხდარიყო გარკვეულწილად აი ამ კონტექსტების დაჭერით და ამ კონტექსტების საერთოდ ესე უგულებელყოფა მოხდა და მოხდა ისე რომ გამოყენებული იქნა ეს პოლიტკორექტულობა არა რაღაცა პრობლემის გადასაჭრელად, არამედ საკუთარი საზოგადოების მარგინალიზაციისთვის. რომ საზოგადოება დაეყოთ და საზოგადოებაში გაჩენილიყო ისეთი ესე იგი ფენები, რომელიც ფლობდა ამ იდეოლოგიურ ენას, ანუ პროგრესული ზალა, ლიბერალური ელიტები და დანარჩენი საზოგადოება, რომელსაც გარკვეულწილად დისკურსში ჩართვის უფლება, პოლიტიკურ დისკურსში ჩართვის უფლება წაართვეს. კომპიუტერი და ინგლისურის არ ცოდნით. კომპიუტერის ინგლისურსაც, ну, ხო, რა თქმა უნდა, ირონიულად საუბრობ. იცი რა მინდა გავაგზავნო შესაუბრობდი, რომ ტრენდების არის აყოლილი ქართული პოლიტიკური კლასი ან საზოგადოების რაღაცა ნაწილიც. იგივე საუბრობ კონსერვატიზმიც ის რაც თანამედროვე კონსერვატიზმი არის, თქვა ყველაზე ცნობილი თავის გამოვლენებით, ალბათ ტრამპი და ბოლსონაროთი, ისიც ახალი ტიპის კონსერვატორი. ჩემთვის არ მე მგონი შენს ეს ახსენე არის ტრენდს აყოლა, იმიტომ რომ არ შეესაბამება საქართველოს სოციალურ სტრუქტურას ან იმ პრობლემებს, რომელიც არის დასავლეთში. ასევე საუბრობ, რომ ლიბერალური დღესდღეობით მოძველდა. ნუ მაშინ აი სად არის ის უახლოესი მომავალი ჩვენი, სადაც შეიძლება რაზეც შეიძლება რომ საქართველოს პოლიტიკური კლასი დაიფუძნოს, ან მართველი ძალას არ გულისხმობ მართველს, როგორც სახელმწიფოს დაიყრდნოს საკუთარი state building-ში, ან სახელმწიფო შენებლობაში. გონია ეს პროცესი ესეთი მარტივია და ეს არც საერთოდ ოპციონური არ არის, ეს რაღაცა სოციალური რაღაც ძვრების შედეგად უნდა დაიყრდნოს. ეხლა რეალურად კონსერვატიზმს რაზეც ვაუბრობთ, ეს არის რეალურად საქართველოში, ეს არის ლიბერალიზმის კრიზისი. და ლიბერალიზმის კრიზისი რას ნიშნავს? ლიბერალიზმის რეაქცია იმ ჯგუფების, რომლებიც აქამდე არ იყვნენ ჩართულები ამ დისკურსში. ეხლა ბუნებრივია, რომ ამ ჯგუფებს აკლიათ გარკვეულწილად რაღაც ცოდნები და ის ენა, რომელიცაც უნდა აიღწეროს გარკვეულწილად ის პრობლემები, რა პრობლემის წინაშე ჩვენ ვართ. მაგალითად, საერთოდ აი ამ კონსერვატიულ დისკურსში საკმაოდ მცირე ადგილი უკავია იგივე ეკონომიკურ და სოციალურ საკითხებს, ხო? თუ ეს სოციალურ საკითხებს გულისხმობ არის იქ რამოდენიმე კომპონენტი, მაგრამ დემოგრაფიასთან მიმართებაში აქცენტირებული, გაკეთებული. მაგრამ რეალურად აი მთელ სისტემურ პოლიტიკურ ეკონომიკურ სისტემას მას ვერ ხედავენ. და საჭირო ეს ამ შემთხვევაში მგონია რომ რადგან ეს რეაქცია გარკვეულწილად შანსს ტოვებს იმის რომ გაჩნდეს რაღაცა ახალი ძალა. ხო არ გეჩვენება რომ უბრალოდ ეკონომიკურ და სოციალურ საკითხებში ისინი საკმაოდ ლიბერალური დღესდღეობით საყოველები არიან. ანუ მე მართალი გითხრა არ შემინიშნავს მათგან რადიკალურად განსხვავებული ხედვა საქართველოს განვითარების ამ კუთხით. ანუ ძირითადად ისინი საუბრობენ კულტურულ ასპექტებზე და არა ეკონომიკურ და სოციალურ საკითხებზე. რაც ბუნებრივიც არის, იმიტომ რომ საქართველოს მოსახლეობისთვის რაღაც ემიგრანტს არ წაურთმევია სამუშაო ადგილი, ან მისი მდგომარეობა არ გაუარესებულა, ანუ ის უარესი ან მძიმე იყო, არის ახლაც, ან ემიგრანტი ნაკლებად ყავს, რომელმაც სამუშაო წაართვა. ანუ ეს ამ ტიპის კონსერვატიზმს საფუძველი არ აქვს საქართველოში. სამაგეროს აქვს სხვა ტიპის კონსერვატიზმის საფუძველი და ეს სხვა ტიპის კონსერვატიზმი არის ის, რასაც მე ვუწოდებ, გარკვეულწილად რეაქცია მდიდარ ინვესტორებზე. დიდარ უცხოელ ინვესტორებზე, ხო? და ეს ინვესტორები ვინ არიან საქართველოში? ძირითადად ჩვენი სამეზობლო ქვეყნებიდან და ახლო სამეზობლოდან, ხო? და ამიტომ არის ბუნებრივი არის, რომ აი მაგათ აჭარაში საკმაოდ ძლიერი ანტითურქული განწყობები და ეს არ არის იმიტომ ძლიერი, რომ ესე იგი
ისტორიიდან არ მოდის. ეს მოდის ელემენტარული იმიდან, რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ინვესტიციები სწორედ აჭარაში ახორციელებს თურქული კომპანიები. და ბუნებრივია, როდესაც არ არის სახელმწიფო არ გააჩნია ის სოციალური ბერკეტები, რომ დაიცვას საკუთარი მოსახლეობა, ესეთი პრობლემები ბუნებრივად გაჩნდება. ამიტომ რეალურად, ესე იგი, ეს მოძრაობა თუ გადაიზრდება იმ მოძრაობაში, რომელიც მოითხოვს სოციალურ სახელმწიფოს შექმნას, ეს იქნება პროგრესული ნაბიჯი, მაგრამ რეალურად ეხლა რასაც ვაკვირდებით, ჩვენ სივრცეში არის ბრძოლა კონსერვატიზმისთვის, ვინც ეწოდება კონსერვატორი და რეალურად ყველა ამ ჯგუფს, ზოგადად Facebook-ზე და არა მარტო Facebook-ზე, უკვე საჯარო სივრცეებში გაჩნდნენ, თუ ჩვენ მათ იდეოლოგიას გარკვეულწილად კლასიფიკაციას მივცოთ, ნახავთ, რომ კონსერვატორი არ არის უმრავლესობა მათგანი, იმიტომ რომ ზოგიერთი იქნება რელიგიური ფუნდამენტალისტიც, კი, ზოგიერთი იქნება ნაციონალისტი და ასე შემდეგ. ანუ უნდა თქვათ, რომ რეალურად საქართველოში არ არსებობს კონსერვატიზმი, ან თუ არსებობს, არ არსებობს იმ სახით, რომელიც აი ამ ადგილობრივ რაღაც კულტურულ ღირებულებებს და ადგილობრივ სოციალურ რეალობებს ემყარება. ხო, არ დამთავრე. ამიტომ სოციალური, ესე იგი, რეალურად კონსერვატიზმის შექმნა ეხლა იწყება და ამისთვის მიდის ბრძოლა, ვინ ჩაეგდებს კონსერვატიულ დისკურსს და კონსერვატიზმის ხელში. მაგრამ აი ნუკრე სააკაშვილი ახსენე და რაღაც სააკაშვილის ცდელობა ამ კონსერვატიული რაღაც ნაციონალისტური დისკურსს ჩასაგდებად, მაგრამ რა ვიცი, პრინციპში რომ დავაკვირდეთ რამე ახალი თქვა, იმიტომ რომ თუ გავიხსენეთ მის მართლობასაც, მას ახასიათებდა ისტორიულ კულტურული ნარატივების манипуляციით, ასე ვთქვათ, ხმების მობილიზაცია. და მაშინაც იყო ეკონომიკაში იყო ასე ვთქვათ ლიბერალი, ხოლო კულტურულ ასპექტებში იყო ნაციონალისტი. ანუ პრინციპში რასაც ის დღეს პოზიციონირებს, დღესაც რო კითხო დარწმუნებული ვარ და თვითონაც თქვა, ხო, რომ ის ეკონომიკაში არის ლიბერალიც და რაღაცა ლიბერტარიანული შეხედულებების და ასე შემდეგ. ხო, ანუ პრინციპი რაღაცნაირად რო დავაკვირდეთ რაღაცა მე მგონი ახალი ამით არაფერი არ ვთქვა შეიძლება იმასთან ხომ არ გვაქვს საქმე რომ უბრალოდ უფრო მეტად რადიკალიზაცია მოახდინა თავისი ასე ვთქვა ამ ნაციონალისტური დისკურსის და ვთქვათ რაღაცა კონკრეტულად გაყო ასე ვთქვათ რაღაცა წყალგამყოფი იმიტომ რომ რაღაცა ცხადია იმასაც ხვდება რომ რაღაცა არსებობს რაღაცა ჯგუფები რომელიც არის ძალიან აგრესიულად განწყობილი გიორგი ბოკერიას მიმართ და ხო არ ცდილობს რომ ანუ რეალურად კონსერვატიულ ნაციონალიზმზე გადადის ეს კაცი თუ უბრალოდ რაღაცა манипуляციური სტრატეგია რომელიც ცდილობს რომ აი გიორგი ბოკერიაზე გაბარაზებული ადამიანების ასე ვთქვათ ხმები წამოიღოს თვითონ და აი ის ნაციონალ მოძრაობის ხარდამჭერები რომელიც რაუნდენობა ბოკერიას რა უნდა ნაციონალ მოძრაობაში და შემდეგ მათზე ხო არ არის გათვლილი ანუ მე დღესაც ვამბობდი რომ რაღაც ერთი ცნობილი პროვოკაციული ევროპელი უაზროვნისთვის გავიმეორე რომ ისტორია თავისთავად პირველად ყოველთვის ორჯერ მეორდება პირველად როგორც ტრაგედია შემდეგ როგორც ფარსი ხო არ არის ეს ფარსი უფრო ასე ვთქვათ და არა რაღაცა ის რომ მართლა ის რაღაცა ცდილობს რომ გახდეს ნაციონალისტი მე ერთ წამს ამ აღნიშნა ოდესაც ბაქარი ამბობს რომ ვთქვათ მიხეილ სააკაშვილი ამბობს რომ ეკონომიკაში ლიბერტარიანელია და ისე ვთქვათ კონსერვატორი არ დაგვავიწყდეს რომ ასევე ის ითავსებს იმასაც რომ მაგალითად 2 წლის წინ თუ სწორად მახსოვს 2 წლის წინ 1 წლის წინ მან Facebook-ზე ატვირთა ამერიკის ყოფილი პრეზიდენტის რუზველტის ფოტო და ასე ვთქვათ აღწერა ის მთავარი წყალგამყოფი რომელიც ახასიათებდა რუზველტს ეს იყო ახალი კურსი New Deal ახალი კურსი სადაც მან ასე ვთქვათ მემარცხენე სოციალ-დემოკრატიული სახელმწიფო ინტერვენციული პოლიტიკები განახორციელა და ასე ვთქვათ მიშამ თავის Facebook-ზე ეს ისე პომპეზურად აღწერა რომ ეს იყო დიადი პრეზიდენტი მე ვეთანხმები ამაში რომ რუზველტი ერთ-ერთი დიადი პრეზიდენტი იყო ამერიკის ეკონომიკური ტრანსფორმაციის კუთხით და სხვათა შორის დღეს რადგანაც ამ გადაცემას ვამზადებთ მე ვეძებდი ამ ფოტოს მივაგნებდი თუ არა წაშლილია მიშას Facebook-იდან ანუ ის საოცარი ადამიანი ის ახერხებს რომ თქვას რომ არის ლიბერტარიანელი და ამავე დროს ლიბერტარიანელს თავარი მტრის რუზველტის პომპეზური შეკება შეუძლია ხო ანუ ის როგორ ითავსებს ამ ყველაფერს რითი ცნობიერება მე მგონი ესე იგი ერთი რამე არის აქ განსხვავება. რა თქმა უნდა, აქამდე ყოველთვის აკეთებდა და ზოგადად სააკაშვილის ახასიათებს კარგული პოსტმოდერნული, ესე იგი, დისკურსი, ესე ვთქვათ, დაშეხილი და ურთიერთსაწინააღმდეგო იდეების ერთობლიობა, მაგრამ კონტექსტს აქვს დიდი მნიშვნელობა, როდის თქვა. კონტექსტი არის შემდეგნაირი, რომ ეხლა რეალურად რაც როდესაც ეს თქვა იმ კონტექსტში, რომ რეალურად ამას რა
პასუხი მოყვა, ხო? მთელი ეს ლიბერალური კულტურული ელიტები და არა მარტო კულტურული. ოკერია ტაბულას, ესე იგი, ძირითადად ხალხი რომლებიც იცვლებიან ესე ლიბერალიზმის გარკვეულწილად ესე ბასტიონად, ხო? საკმაოდ ცუდი შეფასება ჰქონდა ამ შემთხვევაში ამ განცხადებას და უნდა ითქვას, რომ ეს გარკვეულწილად არის ცდელობა, რომ აი ის იდეოლოგიური ჯგუფი, რომელიც აქამდე ემსახურებოდა მას და თვლიდა, რომ სააკაშვილი სწორედ მათთვის ქმნიდა ამ ახალ სახელმწიფოს, აღმოჩნდნენ აბსოლუტურად შემოbrunებულ სიტუაციაში და რეალურად აღმოჩნდა, რომ ესენი ყოფილან ინსტრუმენტები და არავინ არ ქმნიდა მათთვის სახელმწიფოს. და ეხლა ეს იდეოლოგიური ჯგუფზე უარის თქმა, თქვენ ახსენეთ, რომ ნეოლიბერალიზმს და ლიბერტარიანულ იდეებს ეკონომიკაში კვლავ ესე იგი აქტუალური რჩება ამ ადამიანისთვის. ეს კვლავ დარჩება, უბრალოდ ამას მიეცება კონსერვატიზმის სახე თუ არა, სახელი უпростоრად. ესა თავარი. ჩვენ ვიცით, რომ ამერიკაში კონსერვატიზმს ნეოკონებს ვის უწოდებენ, ხო? სწორედ აი ამ ლიბერტარიანებს და როდესაც მე ვსაუბრობ კონსერვატიზმისთვის ბრძოლას, სწორედ ამაზე ვსაუბრობ, რა ერქმევა საქართველოში კონსერვატიზმი. ეს იქნება ესე იგი ნეოკონები, ამერიკული ნეოკონების ეკონომიკურად ლიბერალები, მაგრამ ტრადიციული ღირებულებების ასე ვთქვათ თუ ეს იქნება სულ სხვა სახის ესე იგი კონსერვატორები, რომლებიც არიან ევროპაში, რომლებიც უფრო მემარცხენე პოზიციებით არიან, რომლებიც ითხოვენ სოციალურ სახელმწიფოს და ასე შემდეგ და აქვთ კულტურული ესე იგი მახასიათებლები და თუ დააკვირდებით ჩვენ და რეალურად კონსერვატიზმის თავარი ამოცანა უნდა იყოს აი ამ ქართული კულტურის და ქართული კულტურული ფასეულობების წინ წამოწევა. ჩვენ ხედავთ აი ამ ქართული კულტურული ფასეულობების ნაცვლად გარკვეული დასავლური რაღაცა კონსერვატიზმის ამ შემთხვევაში გადმოღებას. ეს აბსოლუტურად ანტიკონსერვატიული ქმედება, იმიტომ რომ ხვისი ტრადიციის მიღება გარკვეულწილად, ხო? ეს არ არის კონსერვატიზმი, ხო? ეს მეტის ეს უფრო თქვათ სიმულაციასთან ერთად მოდერნიზმი შეიძლება იყოს, ხო? გარკვეულწილად თუ დასავლურ რაღაც გამოცდილებას იღებ ამ შემთხვევაში. კონსერვატიზმი ამ შემთხვევაში არის ის, რომელიც აქცენტირებს საკუთარ იდენტობაზე. ამ შემთხვევაში ჩვენ არ გვაქვს საუბარი ამ ჯგუფის მხრიდან აი ამ იდენტობის გაძლიერებაზე. აი რეალურად უნდა ითქვას, რომ ჩვენი ესე იგი იდენტობის საკითხი კონსერვატიზმში რა თქმა უნდა დგას, მაგრამ არ დგას აი მისი მნიშვნელოვანი ნაწილი, ხო, სოციალური და ეკონომიკური ნაწილი. ამ სოციალური ეკონომიკური ცოდნა სამწუხაროდ ჯერჯერობით აქვს მხოლოდ აი ამ ლიბერტარიანულ ჯგუფს და ალბათ სწორედ ისინი მოახერხებენ უახლეს მომავალში, რა თქმა უნდა, არ აგრძელვარდიან პერსპექტივაში, არამედ უახლოს მომავალში გადაერთონ გარკვეულწილად კონსერვატულ დისკურსს. ამას ვხედავთ დღეს ჩვენ უკვე. ხო და აი უკაცრავად აი მაგ ჩაგიკითხე მოკლედ ნუკრიანო ხო და საქმე უფრო იმასთან ხო არ გვაქვს რომ თქვათ ან იმიტომ რომ ამერიკული ნეოკონსერვატიზმი ამერიკული კონსერვატივი და ევროპული კონსერვატიული ჯგუფები რაღაც უფრო აუთენტური ჯგუფებია თავის ისტორიული გამოცდილებით რაღაცა ხო და უფრო აი კიდე აი ის მინდა რომ გავარკვიო შენთან უფრო კონსერვატიული დისკურსის გადართვაზეა ლაპარაკი თუ რაღაცა манипуляციურ ტაქტიკაზე რომელიც კონკრეტულ რაღაცა სოციალური ფენების მობილიზაციას ემსახურება მიზნად იმიტომ რომ მე მაინც ამჯერა ასე ვთქვათ აი სააკაშვილის აუთენტურ ცდელობაში რომ მას სულ გახდეს ასე ვთქვათ რაღაც კულტურულად კონსერვატორი იმიტომ რომ მას ესე ადრეც რა სახასიათებდა ეს კულტურული კონსერვატიზმი იყო უბრალოდ манипуляციური სტრატეგია კონკრეტული ასე რაღაც საარჩევნო პროცესში ასე ვთქვათ რაღაცა ასე ვთქვათ კონკრეტული სოციალური ჯგუფების მოსაზიდად ხო ანუ ეს არის მნიშვნელოვანი რატო აკეთებს ამას ანუ შენ რა ვთქვი რომ მართლა უნდა რომ ასეთი გახდეს თუ უბრალოდ ეს არის რაღაცა ასე ვთქვათ სტრატეგია, რაღაცა გეგმა, რომლისთვისაც ცდილობს რაღაც. რა თქმა უნდა, მე არ მგონია, რომ ამას მხოლოდ ერთი ამოცანა აქვს. რა თქმა უნდა, მას აქვს ის ამოცანა, რომ შიდა პარტიული და შიდა ძალაუფლებრივი ბრძოლაში საკუთარი პოზიციები გააძლიეროს იმით, რომ საკმაოდ არაპოპულარული, უკვე არაპოპულარული რაღაც ლიბერალური ელიტები ჩამოცილდეს ერთი მხრივ და ეს ლიბერალური ელიტები, რომლებიც აქამდე კარნახობდნენ გარკვეულად ბრძოლის სტრატეგიებს, ეს აღარ გაითვალისწინოს მათი ინტერესი და მეორე მხრივ ეს არის იმ ტრენდებზე მორგება და იმ ტრენდების ჩვენთან ხო ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის რომ გარე ლეგიტიმაცია გაქვს თუ არა. ამ შემთხვევაში ლიბერალური ტრენდები უკვე აღარა საკმარისი იმისთვის რომ გარე ლეგიტიმაცია გქონდეს. ფაქტია, იმიტომ რომ აქამდე შიდა ლეგიტიმაცია ლიბერალურ პროექტს მაინც და მაინც არ ქონდა დიდი. სამაგერად ქონდა საკმაოდ მაღალი გარე ლეგიტიმაცია. და დღეს უკვე
ეს იმიტომ რომ ლიბერალური კრიზისია და საკუთარ ესე იგი ტერიტორიაზე იბრძვიან ახლა ამ შემთხვევაში და იმ ხელაძალა აღარ აქვს ისეთ ქვეყნებში როგორიცაა საქართველო მაგალითად ხო დღეს აქტუალური გახდა იმ ტრენდებზე მორგება რა ტრენდებიც ახლა არის ანუ საჭირო გახდა სხვანაირად რო თქვა გარე ლეგიტიმაცია ეს გარე ლეგიტიმაცია აღმოჩნდა კონსერვატიზმი ამიტომ ამ განცხადებას აქვს მრავალი ესე იგი მიზანი ამ შემთხვევაში შენი აზრით მოკლედ რომ მიპასუხო როგორ ფიქრობ წარმატებული იქნება ამ ყოფილი ლიბერალების ნეოლიბერალების და ასე შემდეგ პოლიტიკური კლასის აი ამ ჯგუფების რაღაცა ტრადიციული საფარის მორგება რამდენად წარმატებული შეიძლება იყოს თუ უნდა ველოდოთ რომ უფრო მეტნაკლებად ავთენტური ამ ჯგუფის სახეები გამოჩნდებიან პოლიტიკურ ველზე მე მგონია რომ ის ესე იმ სახით ეს ლიბერალური და ეგრეთ წოდებული პროგრესისტული ელიტები და ნარატივები რაც აქამდე იყო უბრალოდ ვერ დარჩება იმ სახით როგორც იყო ამიტომ უკვე ჩანს რამოდენიმე მიმართულება უკვე ჩანს საიდანაც ეს ჯგუფები იხრებიან ერთ-ერთი არის ეგრეთ წოდებული მემარცხენე ლიბერალიზმი ამას ვხედავთ ჩვენ საკმაოდ ესე იგი NGO სივრცეებში როდესაც საუბარია გარკვეულწილად ესე იგი მოდი ლიბერალური კულტურული პოლიტიკა და პარადიგმები დავტოვოთ მაგრამ ამას დავუმატოთ რაღაც სოციალური ესე იგი პოლიტიკები და მეორე ეს არის ის ჯგუფი ალბათ ნაციონალური მოძრაობის სახით რომელიც უფრო მეტად ესე იგი გარკვეულწილად კონსერვატიულ დისკურსს ესე იგი ჩაუდგება სათავეში ამიტომ ეს ძველი აქამდელი ანუ 90-იანი წლების და 2000-იანი წლების ლიბერალების ტრანსფორმაცია მოხდება აი მორი გზით. უკვე ხდება და ეს უკვე პროცესია. დასასრულისკენ რომ წავიდეთ, ერთგვარი შეჯამება გავაკეთოთ. მე მაინც გონია ვეთანხმები ნუკლის იმაში რომ საგარეო სიომ დაუბერა იმ კუთხით რომ გარე ელიტები იცვლებიან. ფაქტია ამას ჩვენ არ ვთქვამთ ამაზე ყველა ბევრი წერს, თუმცა მეორე მხრივ იმისთვის რომ ავთენტური გამოვიდეთ ამ პერიფერიიდან და რაღაც ავთენტური პოლიტიკური ასე ვთქვათ საფუძველი შევქმნათ ადგილობრივი პოლიტიკური კულტურის ამას სჭირდება გარკვეული სოციალური და ეკონომიკური სტაბილურობა ქვეყანაში სადაც ჩართავს მოსახლეობას რაღაცა პროცესში გამომდინარე იქიდან რომ ამ კუთხით ჯერ ასე ვთქვათ გარღვევები არ გვაქვს მე მაინც გონია რომ სიმულაციაში ყოფნა გაგრძელდება და ამ სიმულაციის თავარი ასე ვთქვათ ორიენტი არის ვინ მოახერხებს ამ ახალ ელიტებთან საგარეო ლეგიტიმაციის მოპოვებას მეტახვები შენ თუ არ მეტახვები? მოდი კიდე ერთი რამე დავამატოთ, რომ შეიძლება ამ სოციალურმა რეალობამ არ შექმნას ისეთი მოძრაობა, რომელიც გარკვეულწილად, მოდი ვთქვათ, ემანსიპაციური და გარკვეულწილად სოციალური სამართლიანობის იდეით იქნება აღჭურვილი, მაგრამ შესაძლებელია საქართველოში და ეს უკვე ჩანს იყოს გარკვეულწილად საქართველოში არა მარტო ნეოლიბერალური ელიტები არიან კიდე სხვა სახის ელიტები რომელსაც გააჩნიათ გარკვეული ფინანსური და პოლიტიკური ძალაუფლებები ხო და ამ ესეთმა ელიტებმა ამ შემთხვევაში შეიძლება ითქვას ამ ელიტებში გარკვეულწილად შეიძლება სამოდელოება შედიოდეს შეიძლება სხვადასხვა სოციალური ფენები რომელსაც შეიძლება ჰქონდეთ და ალბათ ბუნებრივია უნდა ჰქონდეთ საკუთარი პოლიტიკური პროექტი, გარკვეულწილად და პოლიტიკური ინტერესები. არა შეიძლება საჯარო პოლიტიკაში, არამედ აი კონკრეტულად აი იდეოლოგიის თვალსაზრისით და გონია რომ ეს პროცესი, იმიტომ რომ უკვე პოსტმოდერნულ ეპოქაში ვცხოვრობთ და ყველა ამ ჯგუფს ჭირდება გარკვეულწილად საკუთარი იდეოლოგიური ფარი. ესე როგორც იყო 90-იან წლებში, ესე ვეღარ გაგრძელდება უბრალოდ. ამიტომ აუცილებლად გაჩნდება სხვა პოლიტიკური იდეოლოგიები, მაგრამ ბრძოლა ამ შემთხვევაში ამ უახლეს ეტაპისთვის მიმდინარეობს სწორედ კონსერვატიზმისთვის. კი ბატონო, ნუკლი ჩვენ უნდა დარჩი ჩვენთან ერთად, მაყურებელს შევახსენებ, რომ ყოველი გადაცემის ბოლო რუბრიკაში ჩვენ გვაქვს კვირის ფრაზა. და დღევანდელ გადაცემაში ჩვენ შევარჩიეთ ესეთი ფრაზა, რომელიც პრინციპში ძალიან რეზონანსულიც და აქტუალურიც იყო, ეს ეკუთვნის მიხეილ სააკაშვილს და ფრაზა შემდეგნაირად ჟღერს. თლად არ მინდა დავით აღმოჩენებას შევედარო, მაგრამ გავწვევი და გადაიარონ ჩემზე. ჩვენ ეხლა მიმოვიხილავთ ამ ფრაზას, იმიტომ რომ ეს ფრაზა არის როგორც ხატოვნად თქმული, ასევე გარკვეული შინაარსის მატარებელიც და მგონი ასე ვთქვათ საინტერესოდ ასახავს როგორც თქმელს, ასევე
მის დამოკიდებულებას იმ პოლიტიკურ პროცესთან, რომელიც მან დატოვა წლების წინ 2013 წელს და ეხა ის ცდილობს თავიდან ასე ვთქვათ რეინტეგრირდეს, იმიტომ მან დაანონსა ჩამოსვლა სამუდამო თვეში. ნახოთ, საინტერესო იქნება. რას ფიქრობთ? ჯერეთი თვითონ აი ესეთი დასაწყისო არ მინდა მთლად დავით აღმაშენებელს შევედ, ეს უკვე შედარებაა. ანუ უკვე ეს რაღაცა ისეთი თითქოს რაღაცა ამ თამდაბლობაში ცხადია ეგოიზმია და რა თქმა უნდა რომ რეალურად თავის შედარებაა, მაგრამ ნუ მიზანი რაც საერთოდ მიხეილ სააკაშვილს აქვს, ეს არის რაღაცა ესე ვთქვათ საკუთარი თავის მიმართ რაღაცა ეს ფანატიკური განწყობა, თუ დავით აღმაშენებელი იყო ისტორიულად ყველაზე ძლიერი საქართველოს ასე ვთქვათ ჩემქმნელი, მას თავი წარმოუდგენია როგორც თვითონ ამბობს ხოლმე, ხშირად თანამედროვე საქართველოს შექმნელი, მაგრამ ეხა როგორი იყო სააკაშვილის მიერ შექმნილი თანამედროვე საქართველო და როგორი იყო დავით აღმაშენებელის შექმნილი, რა თქმა უნდა, იმ ეპოქის სულის გათვალისწინებით იმ დროინდელი საქართველო, ამაზე რა თქმა უნდა საზოგადოება გამოიტანს დასკვნებს, ხო? აქ არის ასე ვთქვათ ეს ისტორიული რაღაცა მანიის საკუთარი თავის ასე ვთქვათ განდიდების საკითხი და თან მას ხშირად უყვარს ხოლმე საკუთარი თავის დატოლება დავით აღმაშენებელთან, არაფერი განსაკუთრებული არ ვთქვი, ის აგრძელებს რეპეტიციულად მის ამ ასე ვთქვათ პრაქტიკას. ნუკრი და სანდრო ასე შენი დავამთავროთ, ნუკრი რას ფიქრობ, აქვს ამ ფრაზას შანსი იმისა, რომ არ ინტერპრეტირდეს ისე როგორც ვთქვათ ბაქარმა და მეც პრინციპში მოვახდინე და ინტერპრეტირდეს ისე რომ მას სურს გარკვეულწილად ხიდი იყოს ახალი პოლიტიკური ასე ვთქვათ თაობის, რომელსაც ის გამოზრდის და შემოაცურებს პოლიტიკაში. პრინციპში უნდა ითქვას, რომ თვითონ მან გააკეთა ეს ახალი პოლიტიკური თაობა მართა შექმნა, მაგრამ ეს პოლიტიკური თაობა პრინციპში, რასაც ლიბერალები ქვია, ხო? მოქმედებდნენ იმის საპირისპიროდ, რაც მაგალითად დავით აღმაშენებელმა შექმნა. ანუ მე ამას უფრო აღვიქვავ, სააკაშვილს უფრო აღვიქვავ ანტიაღმაშენებლად, ვიდრე აღმაშენებლად ამ შემთხვევაში და თუ შედარება მხოლოდ ამ კონტექსტში შემილია აღმაშენებლის და სააკაშვილის. თუ ჩვენ შევადარებთ აი ამ ორივე ესე იგი ისტორიულ შეიძლება უკვე ორივე ისტორიულ ესე იგი ფიგურას ნათელია ერთი რამე შედეგის თვალსაზრისით, ხო? შედეგი ერთ შემთხვევაში იყო აბსოლუტურად წარმატებული სახელმწიფო შექმნისთვის და არა მარტო სახელმწიფო შექმნისთვის, არამედ დიდი მემკვიდრეობა დატოვა. და ეს მემკვიდრეობა გამოჩნდა ჩვენ კულტურაში. რა არის სააკაშვილის მემკვიდრეობა? სააკაშვილის მემკვიდრეობა არის ქართული კულტურის კიდევ უფრო გაღარიბება, ქართული ესე იგი სივრცის კიდევ უფრო სიმულაციურად ქცევა და ქართული სახელმწიფოს როგორც აი სუვერენული გარკვეულწილად რაღაც ერთეულის კიდევ უფრო შემცირება და შეწყვეტვა, ხო? როგორც ეკონომიკური თვალსაზრისით, ისე პოლიტიკური თვალსაზრისით. ამიტომ ჩემი შედარებები სწორია, იმიტომ რომ თვითონ გძნობს გარკვეულწილად აი კი ბატონო ამ წინააღმდეგობრიობას დავით კი ბატონო სანდრო ამ ფრაზისა და თქმელის ურთიერთმიმართება ესე იგი გარდა იმისა რომ ანაქრონიზმია საერთოდ მე-12 საუკუნის საქართველოს მეფის და საქართველოს როგორც უყურთ ხოლმე თუ აღმოჩნდება როგორც სიმბოლო გარკვეული პრეზიდენტის შედარება, მაგრამ ნუკლეართა საუბრობ და მინდა და მეთქვა რომ მკრეხელობ თქო, მე მგონი ცოტა მკრეხელობა არის ხა ამ ორი ადამიანის ისტორიული ფიგურის თუნდაც ერთმანეთთან შედარება, მაგრამ ისე ირონია როგორიძე გადავდოთ ერთი წუთით პრობლემა იმაში რომ ამ ადამიანმა თავისი თავი ვერ დაასრულა მაშინ როცა დაასრულა მისი პოლიტიკური კარიერა იდეაში 2013 წელს. ანუ კიდე წარმოუდგენია თავისი თავი როგორც ხიდი ახალგაზრდობისთვის და ხიდი მოგეხსენებათ რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი დამაკავშირებელი ორ რაღაცა პროცესში. დიახ, ანუ წარმოუდგენია რომ ის კიდევ იქნება ახალი თაობის გამზრდელი და შექმნის, არ ვიცი, მეორე ეტაპზე მივა საქართველოს სახელმწიფო შენებლობისთვის. ნახოთ, რთული ამ რაღაც ფრაზის შეფასება უფრო არ მინდა რომ გადავიდე რაღაცა პიროვნულ შეფასებებზე, მაგრამ აშკარად პრობლემა არის რომ ადამიანს არ აქვს სურვილი და ალბათ გონიერება იმისა, რომ იქ დაუსვას წერტილი, როცა დასრულდა მისი პოლიტიკური კარიერა. საინტერესოა, თლად არ მინდა დავით აღმაშენებელს შევედა, რომ მაგამ დავწვევი და გავწვევი და გადაიარონ ჩემზე. პრინციპში ამით ეს ფრაზა მართლაც საინტერესოა, გარდა მისი პოლიტიკური ასე ვთქვათ
სურვილებისა, რომელსაც ის გულისხმობს, ასევე ეს ფსიქოლოგიური თვალსაზრისითაც საინტერესოა და მე ვფიქრობ, რომ მხოლოდ პოლიტიკის მეცნიერების სპეციალისტები არ არის საკმარისი, პოლიტიკის ფილოსოფიის და ასევე პოლიტიკის ფსიქოლოგიის სპეციალისტებიც საჭიროა ამ ფრაზის შიდა ინერციის ასახსნელად. პრინციპში ჩვენ ამით დღეს მოვჭით დღევანდელი გადაცემა, დღევანდელი თავისუფალი ხედვა დამთავრდა. დაგველოდეთ შემდეგ სამშაბათს უკვე გადაცემის ავტორი გიორგი გაუწყება შემდგომ ეთერს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.